დილამშვიდობისა მარტია, თან 13, მაგრამ დილიდან უდაეთარსებით და ამისთვის საქმიანად შეუდგეთ 4 შაბათ დღეს უცვლელად TV Pirveli-თან ერთად. გაზპრომთან მოლაპარაკებები დასრულებულია და პრემიერი ამბობს, რომ შედეგი საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობისა და კონტრაქტში უკეთესი პირობების შეთანხმებით შედგა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, რუსული გაზის სომხეთში ტრანზიტის ფასი გაზრდილია. ნათია თურნავა ამბობს იმასაც, რომ კომერციული საიდუმლოებიდან გამომდინარე კონკრეტული რიცხვების დასახელება არ შეუძლია, თუმცა შეთანხმება ორივე მიმართულებით, მათ შორის შესასყიდი გაზის საფასურის მიმართულებითაც გაუმჯობესებულია. სახელმწიფო კანცელარიაში მიმდინარე მთავრობის ხდომის წინ პრემიერის ტრადიციული ბრიფინგი ანაკლიის თემის გარეშე არ დასრულებულა. ზეგუშინ წუხდა, რომ TBC-ის საქმის ანაკლიასთან დაკავშირება არასწორად ხდება. მამუკა ხაზარაძეს კი მორიგი კითხვები აქვს მთავრობასთან ანაკლიაში გზის და რკინიგზის დაპროექტების ტენდერი 4-ჯერ არის ჩავარდნილი, შაშან ქვეყანამ თითქმის მილიარდი ლარი ვერ აითვისა ინფრასტრუქტურულ პროექტებში. ეს რისი ან ვისი ბრალია? ბიზნესმენი აგრძელებს შეკითხვების დასმას, საზოგადოება კი პასუხებს ელოდება. სრული პასუხისმგებლობით მინდა ვთქვა, რომ 2020 წლის ბოლოსთვის ანაკლიის პორტთან გზა აშენდება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარემ ასე უპასუხა ხაზარაძის შეკითხვას. ირაკლი ქარსელაძე აღნიშნავს, რომ ანაკლიის პორტის მშენებლობა სახელმწიფოს ინიციატივაა და ნებისმიერი შეფერხება პირველ რიგში სახელმწიფოს ინტერესს აზიანებს. ფოთის ნავსადგურში ახალი კატარული საზღვაო ხაზის მილაჰას პირველი გემი შემოვიდა. 10 მარტს ფოთის საზღვაო ნავსადგურში პირველად მილაჰას ხაზის გემი ნორდ ვაიოლეტი დაფიქსირდა. კომპანია მილაჰას 2 ხომალდი რეგულარულად შავი ზღვის პრესის მარშრუტით იმოძრავებს, რომელიც ფოთის, პირეოსის, სტამბულის და ნოვოსიბირსკის პორტებს დააკავშირებს. ამერიკის საზღვაო დეპარტამენტის წარმომადგენლებმა და მაღალჩინოსანმა კულტვორკელმა ბიძინა ივანიშვილთან 1 საათიანი შეხვედრის შემდეგ უკვე განმარტებები მედიასთან გააკეთა, რომ ქვეყნის უსაფრთხოებისათვის და მომავალი განვითარებისათვის ანაკლიის პორტი სტრატეგიულად არის მნიშვნელოვანი. მის განვითარებასთან ერთად ბოლკარ შეხვედრები მთავრობის სხვა წარმომადგენლებთანაც ჰქონდა. იუსტიციის მინისტრად თია წულკიანი რჩება. მამუკა ბახტაძეს მის გარეშე ქართული ოცნება და მთავრობა არ წარმოუდგენია. თანამდებობიდან წასვლის ჰიპოთეტურ მიზეზებზე მედიასთან საჯარო კომენტარების შემდეგ გუშინვე წულკიანმა თქვა, რომ შეთანხმება მიღწეულია და ის სამინისტროს არ ტოვებს. თანამდებობა არ არის ფასეული, თქვა მან, მაგრამ არ უთქვამს რის გამო და ვისთან. ასევე რა თემაზე იყო აზერთა სხვადასხვაობა ისე, რომ 7 წლიანი მინისტრობის შემდეგ მან ფაქტობრივად წასვლა თავად დაანონსა. მინისტრის თანამდებობიდან მისი წასვლის შესახებ ბევრი თქვა. ამჯერად საქართველოს განათლების მინისტრის, კულტურისა და სპორტის მინისტრს გულისხმობ. გუშინ კიდევ ერთხელ მოვისმინეთ მიხეილ ბატიაშვილისაგან, რომ ინფორმაცია თანამდებობიდან მის შესაძლო წასვლასთან დაკავშირებით ტყუილია. ერთი კვირის განმავლობაში ფაქტობრივად ყოველდღიურად ვამტკიცებ, რომ არ მივდივარ, ვერანაირად ვერ დაგიდასტურებ და ხვალეთ შემიძლია იგივე გიპასუხოთ, ამბობს ბატიაშვილი ჟურნალისტების კითხვის საპასუხოდ. ფიჩი მიწის ქვეშა გასაცავის პროექტში აღსრულების მაღალ რისკებს ხედავს. შედეგების მიხედვით გვაქვს კომერციული პირობების გაუმჯობესება. სატრანზიტო საფასური გაზრდილი, გაზის მიწოდების ფასი შემცირებული. როგორ მივახციეთ ამას? ამას აქვს რამოდენიმე ახსნა. ერთი, რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა გუნდმა, მომლაპარაკებელმა გუნდმა გამოიყენა კარგად ნავთობის მსოფლიო ფასების დინამიკა. არის გარკვეული დაღმასვლა, შესაბამისად იყო მზადყოფნა გარკვეული დათბობების და ჩვენ ეს მომენტი კარგად გამოვიყენეთ. და მეორე, რაც შემიძლია ვთქვა, ალბათ ეფექტური იყო ჩვენი მოლაპარაკების ტაქტიკა. არ დავთმეთ მთავარი პრინციპები, რაც შეეხება ჩვენს ენერგეტიკულ უსაფრთხოებას, ჩვენ ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას და მივახციეთ გაუმჯობესებას ჩვენთვის საინტერესო კომერციულ საკითხებში.
გაზპრომთან მოლაპარაკებები დასრულებულია, კონკრეტული რიცხვები უცნობი დარჩა, თუმცა მოგვიანებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ ნათია თურნავამ, რომელიც მოლაპარაკებებში უშუალოდ იყო ჩართული, განმარტა, რომ საქართველოსთვის ორმხრივად სასარგებლო შედეგია მიღწეული. ტარიფი თებერვლიდან ამოქმედება და ის 2020 წლის ბოლომდე შენარჩუნდება. გაზპრომს ჩვენ აუცილებლად მიუბრუნდებით კიდევ ერთი პროექტი, რომელსაც ელოდება ბევრი და ყველა. ამ პროექტის მოლოდინი პირდაპირ უკავშირდება საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობის გამტკიცებას, თუმცა ის ფაქტია, რომ ცალკეული და ავტორიტეტული საფინანსო ორგანიზაციები საქართველოში გასაცავის მშენებლობის სხვადასხვა რისკებს ხედავენ. ფილმშვიდობისა მე ანაკლიაშვილი ვარ, არანაირ ბაგრატიონიან სიხარულზე და გამოუკვლეველი დნმ-ით საქმიანობებს გაგაცნობ. თემის გაგრძელებისათვის კი გეტყვით, რომ რისკებზე მოსაუბრეთა შორის არის სარეიტინგო სააგენტო ფიჩი, რომელიც მიწის ქვეშა გასაცავის პროექტში აღსრულების მაღალ რისკებს ხედავს. დეტალური ინფორმაცია ჩვენ GBC-ზე ამოვიკითხეთ. სააგენტომ პროექტის შესახებ შეფასება ნავთობისა და გაზის კორპორაციისათვის რეიტინგის გაზრდის ანგარიში თავად მიუთითა. ფიჩმა კორპორაციას რეიტინგი BB-მდე გააუმჯობესა, პერსპექტივა სტაბილურით. სააგენტო კი აღნიშნავს, რომ კორპორაცია განიხილავს მიწის ქვეშა გასაცავს მშენებლობის პროექტს, რომლის ღირებულებაც დაახლოებით 270 მილიონი დოლარი გახლავთ. თავდაპირველად მშენებლობა 2017 წლიდან გადავადდა, თუმცა სააგენტო მაშინ ასკვნიდა, რომ მშენებლობა, რომელიც 2019 წელს უნდა დაიწყოს და იგეგმება, რომ მომდევნო 4 წლის განმავლობაში EBITDA-ში კონტრიბუციის გარეშე განხორციელდეს, გარკვეული რისკები შეიძლება არსებობდეს. კაპიტალური ხარჯების ზრდის შედეგად ველით, რომ კომპანიაში თავისუფალი სახსრების ბრუნვა ნეგატიური იქნება საშუალოდ 120 მილიონ ლარამდე 2018-2022 წლების განმავლობაში. ჩვენ ასევე ვხედავთ აღსრულების მაღალ რისკებს მსგავს პროექტში, განსაკუთრებით წინა პროექტთან შედარებით. ფიჩის ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ნავთობის და გაზის კორპორაცია 2018-22 წლებში სოლიდურ საკრედიტო მაჩვენებლებს შეინარჩუნებს. EBITDA-ს ჩვენი ნავარაუდევი შემცირება 2019 წელს ასახავს გაზის მიწოდების მარჟის შემცირებას, რაც ვფიქრობთ აღდგება მაშინ, როდესაც ნავთობის და გაზის კორპორაციის წილი გაიზრდება შახ-დენიზი 2-ის იაფი გაზის პროექტში, ჯამური გაზის შესყიდვებიდან 2020 წლიდან და ასევე მეორე თბოსადგურის გაშვების შემდეგ გარდაბანში. როგორც ცნობილია, გასაცავის ამგორის სამხრეთი თაღის საბადოზე აშენდება. სამშენებლო სამუშაოები 2018 წელს უნდა დაწყებულიყო და მასში 300 მილიონი კუბურ მეტრამდე გაზის შენახვა უნდა იყოს შესაძლებელი. ბინა ააშენებს გასაცავს. ეს ტენდერი შემდეგ გახდება ცნობილი, როცა თემა სხვადასხვა მიზეზით და მოტივით რამდენჯერმე გადაიდო და ერთხელ და სამუდამოდ მისი ოფიციალური პასუხი და შედეგიც გვეცოდინება. 2018 წელს პერსონალურ მონაცემთა დაცვის აპარატმა საჯარო და კერძო ორგანიზაციების მიერ მონაცემთა დამუშავების 470 პროცესი შეისწავლა და ახლა მოდით ამაზე ვისაუბროთ. გამოვლინდა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის 266 ფაქტი. 72 შემთხვევაზე ჯარიმის დაკისრება მოხდა, 61 ფაქტზე გაფრთხილებაა გაცემული, 77 სამართალდარღვევაზე პასუხისმგებლობის დაკისრება ვერ მოხერხდა, კანონმდებლობით გათვალისწინებული ორთვიანი ხანდაზმულობის ვადის გასვლის გამო. საჯარო და კერძო სექტორში მიმართვიანობა შემდეგნაირად ნაწილდება. კერძო სექტორი და ყველაზე ხშირი მიმართვიანობა სავაჭრო და მომსახურების გამწევი კომპანიების შემთხვევაში იყო, ხოლო საჯარო სექტორი და ყველაზე აქტიურად შინაგან საქმეთა სამინისტრო და მისი სიპები გამოირჩეოდნენ. ამ პერიოდში ინსპექტორის აპარატმა მოქალაქეთა განცხადებების განხილვის და ინსპექტირების შედეგად კერძო სექტორში მონაცემთა დამუშავების 355 შეისწავლა ჯამში. მოდი ახლა ჩავშალოთ ეს ყველაფერი. მათ შორის 60 იყო სავაჭრო და მომსახურების გამწევი. როგორც გითხარით, ამით ლიდერობას ინარჩუნებს ეს სექტორი. 40 იყო მარკეტინგული, 35 ეგრეთ წოდებული სესხის სამომღები, 21 ელექტრონული კომუნიკაციის, ასევე 21 სამედიცინო სადაზღვევო და ფარმაცევტული კომპანია. 30 შემთხვევაში საქმე ეხებოდა ბანკებს, 19 შემთხვევაში მიკროსაფინანსო ორგანიზაციას და 15 შემთხვევაში ონლაინ სერვისების მიმწოდებლებს. 12-ში კრედიტ-ინფო საქართველოს მიმართ გაჩნდა პრეტენზიები და ინსპექტორის აპარატის შესწავლილი საჯარო უწყებებიდან ასევე რამდენიმე გამოსაყოფი თუ
თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ 10 შემთხვევა დაფიქსირდა სასტუმროების, 8 აზარტული თამაშების და ასევე 8 კერძო უნივერსიტეტისა და საგანმანათლებლო დაწესებულებების მიერ მონაცემთა დამუშავების პროცესის კანონიერებასთან დაკავშირებით. მოკლედ, გასული წლის განმავლობაში კერძო სექტორში სამართალდამღების ჯამში 196 ფაქტია აღრიცხული. ადმინისტრაციული სახდელის სახით ჯარიმა კი 61 შემთხვევაში დაკისრებული. გაფრთხილება 54 შემთხვევაზეა გაცემული. ინსპექტორმა შეისწავლა საფინანსო სექტორის მიერ მონაცემთა დამუშავების 96 შემთხვევაც. მათგან ბანკების მიერ მონაცემთა დამუშავების 30, ეგრეთ წოდებული სესხესამომღები კომპანიის 35 და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების 19, ასევე კრედიტინფო საქართველოს 12 შემთხვევა ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით განხილული. სხვათა შორის ამ ყველაფერს დეტალურად გაეცნობით Forbes-ზე და ამასობაში ნინო კვინტრაძემ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც მოახერხა, რომ Forbes-ისთვის ძალიან საინტერესო მასალა მოემზადებინა. შავი ზღვის რეგიონის ყველაზე ძლიერი და სუსტი ვალუტების ერთგვარ რეიტინგში ლიდერობა გრივნამ არავის დაუთმო. ბოლო 5 წლის განმავლობაში შავი ზღვის ქვეყნებს შორის ყველაზე სუსტი ვალუტა სწორედ უკრაინული გრივნა იყო. 2014-18 წლების პერიოდში დოლარის მიმართ მან პოზიციები 128% დაკარგა და ევროს მიმართ გაუფასურება მიაღწია 104%-ს. რა ხდება სამეზობლოში? დანარჩენს უკვე ახლა ლევან თაღიაშვილი მიმოიხილავს, რომელიც სტუდიაში შემოგვირდა. ლევან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მოგესალმები ანა ჩვენს ტელემაყურებელსაც და გულთბილი მოგითხოთ ჩვენგან ნინო კვინტრაძეს. ახლა კი გადავიდეთ. მიმოხილვაზე ბოლო 5 წლის განმავლობაში შავი ზღვის აუზის ქვეყნებს შორის ყველაზე სუსტი ვალუტა უკრაინული გრივნა იყო. კერძოდ 2014-18 წლების პერიოდში გრივნა დოლარის მიმართ 128%-ით, ხოლო ევროს მიმართ 104%-ით გაუფასურდა. PMCG კვლევის მიხედვით გაუფასურების მასშტაბით მეორე ადგილს თურქული ლირა იკავებს, რომელიც ბოლო წლებში დოლარის მიმართ 122%-ით, ხოლო ევროს მიმართ კი 96%-ით გაუფასურდა. შავი ზღვის ქვეყნებს შორის ევროსა და დოლარის მიმართ ყველაზე ნაკლებად ბულგარული ლევი გაუფასურდა, კერძოდ მან დოლარის მიმართ საკუთარი ღირებულების 12% დაკარგა, ხოლო ევროს მიმართ კი კურსი არ შეცვლილა, რადგან ლევი ევროს მიმართ მცურავი არაა და 1 ევრო 1.95 მიასედი ბულგარული ლევის ტოლია. რაც შეეხება ქართულ ლარს 2014-18 წლებში დოლარის მიმართ 43%-ით, ხოლო ევროს მიმართ კი 27%-ით გაუფასურდა, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. რაც შეეხება ლარის ცვლილებას სხვა ვალუტებთან მიმართებით, ის ბულგარული ლევის მიმართ 27.5%-ით გაუფასურდა, ხოლო რუმინული ლეის მიმართ 21.7%-ით. ცხადია, ლარი გამყარდა ზოგიერთი ვალუტის მიმართ, მაგალითად ეს არის თურქული ლირა, რომელთანაც 21.8%-იანი ზრდა ჰქონდა. რაც შეეხება კონკრეტულად 2018 წელს, ლარი ყველაზე მეტად ბულგარული ლევის მიმართ გაუფასურდა და ეს ციფრი 5.6% იყო. საინტერესო იქნება ალბათ მაყურებელს გაუზიაროთ ინფორმაცია მასთან დაკავშირებითაც, რატომ არის შავი ზღვის ქვეყნების ვალუტის კურსები საქართველოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. სავაჭრო ურთიერთობებით ცალსახად ალბათ ყველასთვის ცნობილი არის, მაგრამ რა ურთიერთობაში ვართ ამ ქვეყნებთან? ნამდვილად, საქართველოს საგარეო ვაჭრობაში შავი ზღვის ქვეყნებს დიდი წილი უკავიათ, კერძოდ 2014-18 წლებში აღნიშნულ ქვეყნებზე მთლიანი სავაჭრო ბრუნვის 36% მოდიოდა, მათ შორის ყველაზე დიდი წილი კი არაა გასაკვირი, რომ რუსეთსა და თურქეთს ეკუთვნის, შესაბამისად, ლარის ცვლილება აღნიშნული ქვეყნების ვალუტების მიმართ დიდ გავლენას ახდენს როგორც ქვეყნის ექსპორტზე, ასევე მის იმპორტზე. მოკლედ, ასეთი ამბები არის რეგიონის ვალუტებთან დაკავშირებით. ახლა კონკრეტულად თურქეთზე უნდა კონცენტრირდეთ. ჩვენს ერთ-ერთ უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორ ქვეყანაში ბოლო დროს ბევრი პრობლემა შეიქმნა. 2009 წლის შემდეგ პირველად თურქეთის ეკონომიკაში რეცესია დაფიქსირდა. ინფორმაციას თურქეთის სტატისტიკის ინსტიტუტი აქვეყნებს. საქართველოს მნიშვნელოვანი ეკონომიკური პარტნიორის ეკონომიკური მდგომარეობის დეტალებით უკვე თათია ჩაფიჩაძე იქნება საქმიანი დილის მაყურებლისათვის. თათია, დილა მშვიდობისა და გისმენთ რა ხდება თურქეთში. დილა მშვიდობის ანა, დიახ, ბოლო ათწლეულის განმავლობაში პირველად თურქეთის ეკონომიკა რეცესიაში შევიდა. სავალუტო კრიზისისა და საპროცენტო განაკვეთების მკვეთრი აწევის ფონზე ქვეყნის მშპ მიყოლებით 2 კვარტლის განმავლობაში მცირდებოდა. 2018 წლის მეოთხე კვარტალში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თურქეთის მთლიანი შიდა პროდუქტის 3%-ით არის შემცირებული. მესამე კვარტალში ეკონომიკის ვარდნის მაჩვენებელი კი 1.6% შეადგენდა. მთლიანობაში 2018 წლის განმავლობაში თურქეთის მშპ ზრდა 2.6%-მდე შემცირდა, როცა 1 წლით ადრე მიუხედავად 2016 წლის ივლისის არშემდგარი სახელმწიფო გადატრიალებისა და რთული პოლიტიკური მდგომარეობისა, ეს
მაჩვენებელი 7.4%-ს აღწევდა. თურქეთის სტატისტიკის ინსტიტუტის მონაცემების მიხედვით გასული წლის ოქტომბერში ინფლაციამ 15 წლიან პიკს მიაღწია და ეს მაჩვენებელი 25.24%-ით განისაზღვრა. გასულ წელს თურქული ლირის კურსი დოლართან მიმართებით 30%-ით დაეცა, ქვეყანაში ინფლაციის დონე კი 20%-ს აღწევდა. იმედია რომ ლირას ბეწ ლარი არ გაიზიარებს, მაგრამ ყველაზე საინტერესო ჩვენი მაყურებლისათვის ალბათ ის არის ეკონომიკური გავლენა, რაც საქართველოს გააჩნია თურქეთს, რამდენად დიდი წილი უკავია თურქეთს ვაჭრობაში, საქართველოს შემთხვევაში გზავნილებსა თუ ტურისტულ ნაკადებში და ჯამში რა გავლენას ახდენს ყველა ეს პროცესი ჩვენს ქვეყანაზე. ანადიახ საქსტატის მონაცემებით თურქეთის რესპუბლიკა უკანასკნელი წლების განმავლობაში საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანაა. 2019 წლის იანვრის მონაცემებით ის ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორია საქართველოს თურქეთთან. სავაჭრო ბრუნვის წილი მთლიან ვაჭრობაში 13.6%-ს შეადგენს, აქედან იმპორტის წილი 15.4%, ხოლო ექსპორტის 8.9%-ია. რაც შეეხება საქართველოსთან თურქეთში ექსპორტირებულ უმსხვილეს სასაქონლო ჯგუფებს, მათ შორის არის სპილენძის მადნები და კონცენტრანტები, ნახევარფაბრიკატები, ნახშირბანდის ფოლადისგან მაისურები, ასევე კოსტუმები, კომპლექტები და ფეროშენადნობები. იმპორტირებული პროდუქციის ჩამონათვალში კი შედის დაფასებული მედიკამენტები, მზანაწარმი, სხვა ტანსაცმლი თარგების ჩათვლით, რეზინის პნევმატური სალტები და საბურავები, ასევე მეტალოკონსტრუქციები, შავი ლითონებისგან და სხვა მრავალი. გადავიდეთ გზავნილებზე. 2019 წლის იანვარში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობამ სულ 115.7 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. რაც შეეხება უშუალოდ თურქეთს, იანვარში ეს თანხა 6.85 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. ხვედრითი წილი ფულადი გზავნილების მთლიან მოცულობაში 5.92%-ით განისაზღვრებოდა. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის იანვარში ხვედრითი წილი 8% იყო. თურქეთის როლი საკმაოდ დიდია ტურისტების მიმართულებითაც. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით 2019 წლის თებერვალში თურქეთიდან საქართველოში 61.594 ვიზიტი განხორციელდა, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 15.242-ით, ანუ თითქმის 20%-ით ნაკლებია. აღსანიშნავია, რომ 31 მარტს თურქეთში ადგილობრივი არჩევნებია დანიშნული. და ძალიან საინტერესო არის პროცესი, რომელიც განვითარდება ამ ქვეყანაში. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, რა თქმა უნდა, თურქეთის ეკონომიკის პრობლემები გარკვეულწილად აისახება საქართველოს ეკონომიკაზეც. მადლობა თათია შენ მიმოხილვისათვის. ჩვენ კი ბიზნესი ახლებების კოლეჯი გვეუბნება, მთავრობა ახალ საგრანტო პროგრამას იწყებს აწარმო უკეთესი მომავლისათვის. ასეთი არის მისი სახელი. ბახტაძის განცხადებით, ამ პროგრამის განხორციელება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოსახლეობასთან ნდობის აღდგენის კუთხით მნიშვნელოვანი ხელშემწყობი ფაქტორი იქნება. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი მთავრობის გუნდში დაპირისპირებას უარყოფს და ამბობს, რომ აზრთა სხვადასხვაობის საკითხი ამ დროისათვის ამოწურულია. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ვიზიტი კორეაში გრძელდება. გიორგი ქობულიამ შეხვედრა უმსხვილესი კონგლომერატების ჰიუნდაის და სამსუნგის ხელმძღვანელებთან გამართა. საქართველოს მთავრობა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების მოსახლეობის ეკონომიკური საქმიანობის ხელშეწყობისათვის ახალ პროგრამას იწყებს. კეთევან ციხელაშვილის ინფორმაციით, პროგრამით აწარმოე უკეთესი მომავლისათვის აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში მცხოვრებლებს 35,000 ლარამდე გრანტის მიღება შეეძლებათ. პრემიერ-მინისტრის განმარტებით კი ამ პროგრამის მიზანია ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოსახლეობას უკეთესი განათლების, ჯანდაცვის, გამყოფი ხაზის გასწვრივ ვაჭრობის და ეკონომიკური საქმიანობის უკეთესი შესაძლებლობა უზრუნველყონ. ძირითადად სამ კომპონენტზე ვაკეთებ გახსენს, პირველი გახლავთ ჯანდაცვა, მეორე გახლავთ განათლება და მესამე მცირე ბიზნესი, კომერციული საქმიანობა, რომ ადამიანებს ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე, თავისი ოჯახების გამოყენების საშუალება ჰქონდეთ. ახლა ცოტა სტატისტიკასაც ჩავხედოთ. საქართველოში საავიაციო ნავთის იმპორტი თებერვალში იანვართან შედარებით გაორმაგებულია. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით თებერვალში იმპორტირებულია 9,000 ტონა საავიაციო ნავთი. ქვეყნების მიხედვით კი თებერვალში საავიაციო ნავთის იმპორტის ყველაზე დიდი წილი თურქმენეთიდან არის 4,3 ტონა, რაც მთელი იმპორტის 47,7%-ია. იმპორტიორ ქვეყნებს შორის ეგვიპტე, ასევე თურქეთი სახელდება
მიღებიან 26.7%-ით და 25.6%-ული წილით. გაზრდილი არის საქართველოში გათხევადებული აირის იმპორტით. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით 2019 წლის გასულ თვეში, ანუ თებერვალში, გათხევადებული აირების პროპან-ბუტანის ნაერთის იმპორტმა შეადგინა 7.100 ტონა, რაც 2.100 ტონით მეტია იანვართან შედარებით. 2019 წლის თებერვალში საქართველოში გათხევადებული აირების ნაერთის იმპორტის 99.9% რუსეთიდან არის განხორციელებული. ახლა ისევ სახელმწიფო კანცელარიას უნდა დაუბრუნდეთ. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობის შემცირებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა მაგისტრალური გასადენის დაპროექტების დასრულებამ. ასეთი იყო სწორედ მთავრობის ხდომის დაწყებამდე პრემიერის პასუხი დასმულ კითხვაზე FDI-ის 35%-იან კლებასთან დაკავშირებით, რომელიც 2018 წლის წინასწარ მონაცემებზე დაყრდნობით საქსტატმა იქამდე გამოაქვეყნა. გასულ წელს საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა $1.230 მილიონი, რაც 1/3-ით არის ნაკლები, ვიდრე ეს 2017 წელს იყო. არა გვაქვს საქმე პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირების ტენდენციასთან და დინამიკასთან. ეს პირველი გამოკვლევა. მეორე, რა თქმა უნდა, მე ვარ ერთსულოვანი იმპათოსის, რაც ჩვენ აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და ასევე სექტორები, სადაც ჩვენ მეტი ძალისხმევა და მეტი ენერგიის მიმართულებით მართებს და პირველ რიგში აქ გამოყოფილი ენერგეტიკა. არხად მაღალია ამასი. რაც შეეხება ენერგეტიკას, აქ ჩვენ მეტი ტემპი შეგვიძლია რომ ვქონდეს და დარწმუნებული ვარ გვექნება. საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირების თემას გუშინ საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის გამოეხმაურა. არჩილ გაჩეჩილაძე ამბობს, რომ FDI-ის შემცირება ძირითადად ერთი დიდი პროექტის დასრულებით არის გამოწვეული. FDI-ის შემცირება მე რაც ვნახე ძირითადად არის გამოწვეული, ძირითადი გამოწვევი არის ერთი დიდი პროექტის დასრულებას უკავშირდება. რაც შეეხება უშუალოდ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სფეროში ხან მოიმატებს, ხან დაიკლებს სამშენებლო კუთხით გეთანხმებით რომ იყო ბოლო ხანებში შემცირება, თუმცა ჯამში, ასე ვთქვათ, კერძო ინვესტიციები, ჯამში განსაკუთრებით შიდა ინვესტიციები საკმაოდ იყო გაზრდილი 2018 წლის განმავლობაში. კიდევ ერთი თემა, რაზეც მამუკა ბახტაძემ გუშინ ისაუბრა, ეს განათლების სექტორია. პრემიერი აღნიშნავს, რომ მთავრობამ უკვე დაიწყო მუშაობა საკანონმდებლო ინიციატივაზე, რომელიც მთლიანი შიდა პროდუქტის 6%-ის განათლებაში ინვესტირებას ისახავს მიზნად. ინიციატივას მთავრობა პარლამენტს წარუდგენს, რომელიც ამ ვალდებულების შესაბამისი ჩანაწერის საკანონმდებლო აქტებში გაჩენას უზრუნველყოფს, რომლის მიხედვითაც მთავრობებს ვალდებულებების შესრულება მომავალშიც დაეკისრებათ. პრემიერმა განაცხადა, რომ განათლების სექტორისათვის ბიუჯეტი წელს გაიზარდა და მომდევნო 2 წლის განმავლობაში კიდევ მნიშვნელოვანი მატება დაფიქსირდება. ჩვენ როგორც მიმდინარე წელს, ასევე მომდევნო 2 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად გავზარდეთ და გავგზით ბიუჯეტს განათლების სექტორისთვის. მიმდინარე წელს ის შეადგენს $1.6 მილიარდ, მომდევნო წელს ის გახდება $2 მილიარდი. შემდეგ ის გაიზრდება $9.5 მილიარდით და უკვე 2022 წელს ის მიაღწევს $3.4 მილიარდ. და როგორც მე გავიმეორე, ეს ვალდებულება შემდეგი 10 წლების განმავლობაში გადაეცემა ყველა ხელისუფლებას. პირველ ეტაპზე სახელმწიფო 500-მდე ადამიანს გადაამზადებს, ეს ციფრი კი ყოველთვიურად გაიზრდება. ამ ინფორმაციის წყარო უკვე მიხეილ ბათიაშვილია. მინისტრი ამბობს, რომ შემოდის სახელმწიფო სერტიფიკატის ცნება, რაც მსურველებს საშუალებას მისცემს გადამზადების კურსი ყველაზე მინიმალური ბიუროკრატიით გაიარონ. მისივე თქმით, ამ მიმართულებით კერძო სექტორთან აქტიური მუშაობა და შეხვედრები მიმდინარეობს. მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრ სფეროში არსებობს საკმაოდ ბევრი კადრის დეფიციტი და დღეს შემოვიღეთ უკვე მთავრობის დადგენილებით ახალი რეგულაციები, რომელიც რას გულისხმობს. ანუ ამაში დამსაქმებლების აქტიურად ჩართვას და კერძო სექტორის ჩართვას, იმიტომ რომ გადამზადებას თავისთავად იმ შემთხვევაში აქვს მიზანი და აზრი, თუ ამაში მონაწილეობს დამსაქმებელი და კერძო სექტორი, ამიტომ დღევანდელი დადგენილებით ფაქტიურად ჩვენ მივიღებთ წესებს, რომლის მიხედვითაც შეგვეძლება კერძო სექტორი აქტიურად ჩავთვოთ გადამზადების და დასაქმების პროცესში.
უფასო ფაკულტეტები მომავალ წელსაც იქნება, ესეც განათლების მინისტრმა თქვა. მიხეილ ბატიაშვილმა ჟურნალისტებს დასმული კითხვის საპასუხოდ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ უთხრა, რომ მომავალი წლის გაზაფხულზე სამინისტრო უფასო ფაკულტეტების მოდელს და დაფინანსების საკითხს განახლებულად წარადგენს. სადაც არის რეალურად იგივე სხვადასხვა პროფესიებში, სფეროებში საჭიროებები, ამ პრიორიტეტის მიხედვით და ეკონომიკის პრიორიტეტის მიხედვით მოხდეს ეს. მეორე წელს არანაირი ცვლილება არ იგულისხმება ამ კუთხით, არანაირად არ განხორციელდება და მომავალ წელს უკვე სადღაც ალბათ გაზაფხულის ბოლოს დანარჩენ რეფორმის ნაწილებთან ერთად უკვე კონკრეტულად წარმოადგენთ როგორ შეიცვალა როგორც დაფინანსების მოდელი, იგივე უფასო ფაკულტეტების მოდელი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მოგეთ ახლა ამინდის პროგნოზის დრო არის. გარემოს ეროვნული სააგენტო კი განახლებულ ინფორმაციას გვაწვდის და ამ ინფორმაციის მიხედვით ამინდი დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში იწვიმებს, მაღალ მთაში კი იქნება თოვლჭყავი, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარიც. სოხუმში წვიმა და 17 გრადუსია ნავარაუდები, იწვიმებს ბათუმშიც და აქ 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი. წვიმა იქნება ქობულეთში, სადაც 20 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ქუთაისში. ზუგდიდსა და ანაკლიაში მაქსიმუმ 19 გრადუსი დაფიქსირდება და ორივე შემთხვევაში წვიმაა მოსალოდნელი. ოზურგეთში 21 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. ონში 16 გრადუსია ნავარაუდები, წვიმასთან ერთად გორში 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ნალექიანი დღეელოდება გოროლებსაც. იწვიმებს ცხინვალშიც და აქ მაქსიმუმ 19 გრადუსი იქნება ტემპერატურა. მარნეულში 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი, უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე, ისევე როგორც რუსთავში და აქ მაქსიმუმ 21 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში ტემპერატურა. ახალციხეში წვიმა ნავარაუდები და 16 გრადუსი, ბორჯომში 17 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. წვიმა და მაქსიმუმ 8 გრადუსი იქნება ბაკურიანში. სამაგიეროდ თოვლჭყავს ელოდებიან ახალქალაქსა და სტეფანწმიდეში და 6 და 5 გრადუსი იქნება შესაბამისად. თელავში უნალექოდ ჩაევრის დღე და შედარებით თბილა, 20 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით მართალია ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, მაგრამ უნალექო დღე იქნება 13 მარტი, დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და მაქსიმუმ 20 გრადუსაც მიაღწევს ტემპერატურა. მე მგონი 20 გრადუსი არ არის ცუდი მაჩვენებელი 13 მარტისათვის, ყოველ შემთხვევაში სითბოს მოყვარულების გასაგონად მაინც და მათთვის. აგერთად ჩემთვის. როგორც ასეთი ამინდი გულდება დედაქალაქში, თბილისში და მთელი საქართველოს მასშტაბით, აი როგორი საქმიანი დილა გულდება, ამას თავადაც შეძლებთ, რომ სულ რამდენიმე წუთში გადაამოწმოთ. პირველ სტუმრებს რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ. ანაკლია ნამდვილად შეცვლის არსებულ ვითარებას, რადგან ის შუა კორიდორის ღრმაწყლოვან პორტს აშენებს, რომელიც სასიცოცხლო და აუცილებელია ვაჭრობის გასაფართოებლად. ეს სულ ცოტა ხნის წინ ეკონომისტმა ანაკლიის პორტის შესახებ დაწერა და რთულია პრინციპში ამას არ დავეთანხმოთ. სტატიაში ასევე აღინიშნა, რომ ის იქნება ახალი აბრეშუმის გზა, რომლის მსგავსი ამბიციური პროექტის განხორციელებაც ასეთ არამდგრად რეგიონში ადვილი არ არის. ანაკლიის მშენებლობა 2016 წელს უნდა დაწყებულიყო, მაგრამ დაფინანსება შეფერხდა და პროცესები ხელისუფლების ცვლილებამ შეანელა. და მაინც რა მნიშვნელობის არის ანაკლიის პორტი? კიდევ ერთხელ გვაქვს შესაძლებლობა სტუმრებთან ერთად ვისაუბროთ ამ თემაზე და საქმიანი სტუდიაში შემოგვიერთდნენ სალომე კელენჯერიძე, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის დირექტორის მოადგილე კომერციულ საკითხებში და გიორგი ჩუგოშვილი, ანაკლიის ფინანსური დირექტორი. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ანაკლისთან დაკავშირებით ეს მცირედი ამონარიდები ეკონომისტის იმ სტატიიდან არის, რომელიც მიმოიხილავს რეგიონში ამ პორტის მნიშვნელობას და იმ დერეფანზე საუბრობს, რომელიც საქართველოს შეიძლება რომ გამოიყენოს როგორც ტვირთ გადამზიდავმა. ფაქტია რომ რთულია ვინმე შეეწინააღმდეგოს იმას, რომ მას ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება საქართველოსთვის და რეგიონისათვის, მაგრამ ამ ყოველფრის ფონზე ტემპები განსაკუთრებით საინტერესო და ამ ტემპებზე ბოლო დროს ბევრს საუბრობთ. რამდენად მნიშვნელოვანი არის ვადები, რომელიც განსაზღვრული არის იმ გეოგრაფიული თუ პოლიტიკური რეალობიდან, რომელიც საქართველოს აქვს დღეს და გიორგი, თქვენგან დავიწყოთ საკონტეინერო ტვირთების ზრდისათვის, იმ გეგმისთვის, რომელიც ანაკლიას აქვს და გათვლები რა
დარგაზეც არის გაკეთებული. ვადები თქვენ როგორ გესახებათ? დღეს რა ვადებში ვართ და რამდენად ოპტიმალური არის ეს ყველაფერი სწორედ სამომავლო განვითარებისათვის? მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ვადები არის ძალიან მნიშვნელოვანი. 2020 წელი არის რაღაც ძალიან ისეთი წელი, როდესაც ჩვენი პორტები, არსებული პორტები, ბათუმის და ფოთის პორტები თავის გამტარუნარიანობის მაქსიმუმს მიაღწევენ. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი, რომლისთვისაც მთელი ქვეყანა, ასე ვთქვათ, უნდა ვემზადებოდეთ. მათი გამტარუნარიანობა დაახლოებით არის 600-650.000 კონტეინერი. დღეს, როდესაც 2018 წელს ჩვენ გვქონდა რეკორდულად მაღალი მაჩვენებელი კონტეინერების, ისტორიულად მაღალი მაჩვენებელი და ვხედავ ძალიან ძლიერ ზრდას. 2017 წელს ეს იყო დაახლოებით 20%, 2016 წელს 18%, ანუ სერიოზული ზრდა გვაქვს ამ მიმართულებით, მიუხედავად იმისა, რომ სხვა ტიპის ტვირთებში გვაქვს კვლება, საკონტეინერო ბაზარი ძალიან აქტიურად იზრდება. ანუ 2020 წელს ჩვენ აუცილებლად გვჭირდება, რომ ანაკლიის პორტი იყოს უკვე ოპერირებადი და შეძლოს, რომ მიიღოს პირველი გემი. და სწორედ ამითი არის გამსჭვალული მთლიანად კონსორციუმის ყველა ნაბიჯი, რომელსაც ახლა ჩვენ ვდგავთ. სამშენებლო პროცესი, სამშენებლო გრაფიკი, ყველაფერი ამაზე არის აწყობილი, რომ 2020-ის ბოლოს, 2021-დან ჩვენ უკვე შევძლოთ ოპერირება. თქვენ ეს თემატიკა როგორ მიდის პროცესი ჩაშალეთ კიდეც Facebook პოსტში. მოდი კიდევ ერთხელ მაყურებლისათვის, ვიდრე 2020-მდე მივალთ. ახსენეთ ვადები, ის მიმდინარეობა, რომელიც ამ პროექტს უკავშირდება. სად არის დღეს ანაკლიის სპორტის პროექტი? ანაკლიის სპორტის პროექტი არის ძალიან საინტერესო ფაზაში. ყველა მიწის მოსახლეობას ჩვენ ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად აქტიურად მიგვეწოდებინა ინფორმაცია იმ სამშენებლო სამუშაოებთან დაკავშირებით, რომელიც დავიწყეთ ჩვენ შარშან, დაღრმავებით სამუშაოებთან დაკავშირებით და ეხლა არის მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ეხლა ჩვენ ველოდებით ნიადაგს, რომ მოხდეს ამ ნიადაგის ასე ვთქვათ დაჯდომას ვეძახით, რომ მივიღოთ ისეთი ნიადაგი, სადაც შევძლებთ აქტიური სამშენებლო სამუშაოების ჩატარებას. პარალელურად მიმდინარეობს ორი ტენდერი, ძალიან მნიშვნელოვანი ტენდერი. პირველი არის გენერალური კონტრაქტორის, ანუ მთავარი სამშენებლო კომპანიის შერჩევა, რომელიც დანარჩენ სამშენებლო ნაწილს შეასრულებს და მეორე არის აღჭურვილობის ტენდერი, რომელიც არის ასე ვთქვათ ამწეების შეძენა. ეს არის ორი ძალიან მსხვილი კონტრაქტი. ორივე კონტრაქტი თითქმის ორივე ტენდერი თითქმის დასრულებული არის. უახლოეს დღეებში ველოდებით საბოლოო გადაწყვეტილებას ჩვენი კოლეგებისგან, ვინც ამ პროცესს მართავს და რა თქმა უნდა ფართო საზოგადოებას წარუდგენთ გამარჯვებულ კომპანიებს, ვინც იქნება პასუხისმგებელი იმაზე, რომ ააშენოს ანაკლიის სპორტი, ბოლომდე მიიყვანოს სამშენებლო პროცესი და მეორე, ვინც აღჭურავს საუკეთესო ყველაზე თანამედროვე ამწეებით ანაკლიის სპორტს. აი აქ ვართ დღეს. 2000 ორ კვირაში ველოდებით ამასთან დაკავშირებით. დაახლოებით შემდეგი ორი კვირის განმავლობაში უკვე ამაზე პასუხები უნდა გქონდეს. შემდეგ უკვე 2019 და განსაკუთრებით 2020 წელი იყო ის წელი, სადაც მაქსიმალურად დიდი თანხები უნდა დაიხარჯოს სამშენებლო სამუშაოებში. ეს ჩემ პოსტშიც ესე ჩანს. დაახლოებით 92 ნამუშევარი დღე და კიდევ დღეს უკვე მეტი არის, ალბათ 1000 შაბათს გადაცდა 1000. ასე რომ მოვამაყობ, იმიტომ რომ შესაძაც ამ გუნდს შეუერთდი და მგონი 10 ადამიანი მუშაობდა სულ გუნდში და დღეს უკვე 60-ზე, 65-ზე მეტი ადამიანი მუშაობს გუნდში და უკვე ჯამში 5 წელი არის, რაც ამ პროექტზე მუშაობს. მე თქვენ ძალიან საინტერესო ტენდერები ახსენეთ, რომელთა რა თქმა უნდა შედეგები მნიშვნელოვანი იქნება. სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ შეიძლება იყოს ერთი კონკრეტული მიმართულება, არ შეიძლება იყოს ხოთ სამუშაოები დაღრმავების ნაწილზე ან მიწასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ეს ბევრი პროცესი არის, სწორედ აქედან გამომდინარე, სალომეს მინდა ვკითხო. სალომე, დაგიბრუნდებით აუცილებლად. რა პროცესები მიდის დღეს? რამდენი თანხმდრაშია ყველა ის პროექტი და ყველა ის თქვათ ინფრასტრუქტურული საჭიროებისათვის საჭიროება, რომელიც არის აუცილებელი, რომ ვადაში განხორციელდეს, ერთად განხორციელდეს, რომ 2020-ში იყოს ის შედეგი, რაც კონტრაქტით არის გათვალისწინებული ერთის მხრივ და რაზეც თუნდაც ახლა ვსაუბრობდით, ის სამიზნე მაჩვენებელი იყოს დადებული პირველადი შედეგისათვის. მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან სწორი შეკითხვა ამ მომენტისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ ჩვენი რეგიონი არის საკმაოდ კომპლექსური, როდესაც საუბრობთ ტვირთის გადაზიდვაზე. საქართველოს გავლით, აქ არ არის მხოლოდ საქართველო, არის სხვა პარტნიორი ქვეყნები, რომელთან ერთადაც, ასე ვთქვათ, ვემსახურებით დერეფნის. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ანაკლიის პორტის განვითარება თანხმდრაში იყოს სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებთან, რომლებიც რეგიონში ამჟამად მიმდინარეობს და ეს ასე
ისეც არის რეალურად და შეიძლება ითქვას, რომ ანაკლიის პორტი არის დამაგვირგვინებელი ეტაპი დერეფნის საბოლოო განვითარების. მინდა შევეხო იმ მნიშვნელოვან პროექტებს, რომელიც დღესაც პროცესშია და უმეტესი მათგანი უკვე დასრულებულია, მაგალითად ალატის პორტი აზერბაიჯანში, კურიკის ახალი პორტი ყაზახეთში, თურქმენეთში პორტი თურქმენეთში, რომელიც თითქმის ერთი წლის წინ გაიხსნა და სხვა კიდე მრავალი ინფრასტრუქტურული პროექტები, არა მხოლოდ საპორტო, არამედ როგორც სარკინიგზო საგზაო მიმართულებით განცდა იქნება, რომ დერეფანი ემზადება რაღაც ძალიან მნიშვნელოვანისთვის და ანაკლიის პორტი არის ამ მნიშვნელოვანის შემადგენელი ნაწილი. და არა მხოლოდ საქართველოს ინფრასტრუქტურა რა თქმა უნდა, ყველა ინფრასტრუქტურაზე და აქ ხაზი მინდა გაუსვა იმას, თუ რამხელა დაინტერესება არის ამ ქვეყნების მხრიდან ჩვენს მიმართ. ისინი მუდმივ რეჟიმში, ასე ვთქვათ, ჯერ თავიწყოთ იქიდან, რომ თითქმის ყველა მათგანთან უკვე ვართ პარტნიორულ ურთიერთობაში, ხელმოწერილია უამრავი თანამშრომლობის მემორანდუმი და ისინი ყოველთვის ცდილობენ, რომ ქონდეთ რა შეიძლება ბევრი ინფორმაცია ანაკლიის პროექტის შესახებ, იმიტომ რომ ანაკლიის პორტი არის მათთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კვანძი მთელ ამ ლოგისტიკურ ჯაჭვში. დღესაც ჩვენს ოფისში ჩანიშნულია შეხვედრა და ვიზიტი კასპიის ზღვის პორტების, როგორც ყაზახეთიდან, ისე აზერბაიჯანიდან და ესეც სულ მუდმივ რეჟიმში ვართ მათთან თანამშრომლობის ინფორმაციის გაცვლის მიუხედავად იმისა, რომ ანაკლიის პორტი დღეს არ ოპერირებს, ეს არ გვიშლის ხელს იმაში, რომ მათთან ვითანამშრომლოთ, დავსახოთ მომავალი გეგმები. იმ არსებული შეთანხმებებიდან, რომელიც თქვენ ახსენეთ, იმ კომუნიკაციიდან, რომელიც დღეს არსებობს და მათ შორის დღეს კიდევ შედგება და მომავალში დარწმუნებულია, რომ ბევრი იქნება. გარანტია რისი არსებობს, რომ ანაკლიის პორტი შეძლებს იტვირთოს, იყოს რეგიონული ჰაბი ტვირთების გადაზიდვის ნაწილში. გასაგებია, რომ პოტენციალი არსებობს, მაგრამ გარანტიების ნაწილშიც მაინტერესებს, თქვენ რაზე აკეთებთ სწორებას და რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ მათ შორის ეკონომისტი წერდეს ასეთი, ვთქვათ, ფორმულირებით, როგორც წერს ანაკლიასთან დაკავშირებით. გარანტიები ესეთი პირდაპირ სახით, რაც ამ ეტაპზე ანაკლიის პროექტს შეიძლება გქონდეს, ეს შეიძლება იყოს ნაყარი ტვირთის მიმართულებით, საკონტეინერო ტვირთის მიმართულებით, არსებობს რა თქმა უნდა შიდა მოლაპარაკებები, რომლებიც გვეხმარება იმაში, რომ გავაკეთოთ სამომავლო პროგნოზი, თუ რა რაოდენობის ტვირთს მივიღებთ, რა სახეობის და შესაბამისად შემდეგ მოვარგოთ პორტის მოდელი ამა თუ იმ სახეობის ტვირთს. თუმცა არსებობს კიდევ ძალიან ისეთი პოზიტიური ცვლილებები, რაც რეგიონში მიმდინარეობს, როგორც უკვე გიორგიმ აღნიშნა, საკმაოდ დიდი ზრდა არის საკონტეინერო გადაზიდვების მიმართულებით ჩვენს რეგიონში უკვე ფიქსირდება საკონტეინერო 38%-იანი ზრდა ყოველწლიურად. ამას უნდა დავურთოთ ალბათ ისიც, რომ არსებობს კიდევ მეორე მიმართულება ტვირთში, ეს არის ნაყარი ტვირთი, რომელიც არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, უმნიშვნელოვანესი ნაწილი და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, პოტენციური ტვირთნაკადი, რომელსაც გქონდეს შეიძლება სწორება. მას აქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი ცენტრალური აზიიდან. ცენტრალური აზია მოგეხსენებათ გახლავთ ტვირთს წარმომშობი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი კერა, რომელიც ხშირად ვამბობთ ხოლმე ევროპა და აზია, რომელიც უკავშირდება არა მხოლოდ ევროპას, არამედ აფრიკის ჩრდილოეთ ნაწილს, სამხრეთ ამერიკას. ეს არის საკმაოდ უნდა გავშალოთ, ასე ვთქვათ, და გავაფართოვოთ თვალსაჩინო და დავინახოთ და ხედავთ კიდევაც ამას ძალიან კარგად, თუ როგორ იზრდება ეს ტვირთბრუნვა ქვეყნებს შორის. ჩვენი ქვეყანა დღეს არის ამ ტვირთის გამტარი, თუმცა ეს მოცულობები არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ქვეყანაში შეიქმნას კონკრეტულად უფრო დიდი ეკონომიკური დოულათი. შესაბამისად, ჩვენი პორტი მოიმსახურება სწორედ ამ პროცესებს, დაეხმარება ამ ტვირთს, რომ მოხდეს სწორედ საქართველოს გავლით სხვადასხვა კონტინენტების მიმართულებით და არა მხოლოდ ევროპის. გიორგი, თქვენ ახსენეთ, რომ 2020 წელი არსებული პორტებისათვის იქნება უკვე ის ზღვარი, როდესაც ისინი მაქსიმუმის, ვთქვათ, გადაზიდვას შეძლებენ და იმის იქით, რაც არ უნდა სურველი იყოს, ამ შეძლებობა არ გაჩნდება. მაშინ, როდესაც საუბარი მიდის მათ შორის ამ პორტების გაფართოებაზე, თუნდაც დაღრმავების ნაწილზე, შავი ზღვის შედარებით სამხრეთ, ვთქვათ, სანაპიროზე, ვიდრე არის ანაკლია, რა უკეთესი პირობა შეიძლება ჰქონდეს ანაკლია შეთავაზებული პოტენციური პარტნიორებისათვის, ვიცი რომ საუბარი არის მათ შორის განსაკუთრებული ზონის სტატუსზე და იმ იურისდიქციაზე, რომელიც ბრიტანულ სამართალს დაექვემდებარება. აი ასეთი დეტალები რეალურად რა სიახლეს თავაზობს, ან რა შეთავაზებას აჩენს საქართველოსგან პარტნიორებთან?
ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხეთ. ზოგადად, როდესაც გაფართოებაზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია ვახსენოთ, რას ვაფართოვებთ და რას ვაკეთებთ, ხო? რომელ ტერმინალს ვაშენებთ. ზოგადად, ტვირთები კლასიფიცირდება მსხვილ სამ კატეგორიად, ხო? საკონტეინერო, მშრალი, ნაყარი ტვირთებია, თხევადი ტვირთები. როდესაც ტერმინალს ვაფართოვებთ, უნდა ვთქვათ, რის ტერმინალს ვაფართოვებთ, საკონტეინერო ტერმინალს ვაფართოვებთ თუ ნაყარი ტვირთების ტერმინალს ვაფართოვებთ. ბოლოს რა ინფორმაციაც იყო, ეს არის $100 მილიონი ინვესტიცია, რომელიც ძირითადად ნაყარ ტვირთებს ეხება და არანაირად არ გაზრდის ქვეყნის პოტენციალს როგორც საკონტეინერო ნაწილში, ხო? ჩვენ ვსაუბრობთ საკონტეინერო ნაწილზე. რა თქმა უნდა, ნაყარ ტვირთებზეც ვსაუბრობთ, იმიტომ რომ გვაქვს ასე ვთქვათ გარანტირებული ტვირთი, რომელზეც გვაქვს თანხმობა ჩვენი პარტნიორისგან ამ ტვირთის გადაზიდვასთან დაკავშირებით და ამან გამოიწვია სწორედ ის, რომ ჩვენ მოგვიწია პორტის დიზაინის ცვლილება. იმის მაგივრად, რომ თავიდან ჩვენ დადიზაინებული ქონდა, რომ უნდა ქონდა 2 საკონტეინერო ნავმისადგომი. დღეს თუ საბოლოო დიზაინს თქვენ შეხედავთ, ჩვენ გვაქვს 3 ნავმისადგომი, 2 საკონტეინერო და 1 ნაყარი ტვირთების ტერმინალის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გაუმჯობესება დიზაინის, რომელშიც დაგვეხმარა ჩვენი ამერიკელი დიზაინერი ბერგერ აბამი და SSA, რა თქმა უნდა, აქტიურად იყვნენ ამ პროცესში ჩართული. მაგრამ საკონტეინერო ნაწილში ჩვენ ახალ პროექტებს მნიშვნელობას ვერ ხედავთ. ბათუმს ჰქონდა დაანონსებული მცირე გაუმჯობესება, მაგრამ ეს მნიშვნელოვნად ვერ შეცვლის არსებულ სიტუაციას, იმიტომ რომ ალბათ იცით, რომ 80% საკონტეინერო ბაზრის არ მოდის ფოთის პორტზე, ხოლო მხოლოდ 20% და ნაკლები მოდის ბათუმის პორტზე. ანუ მან სერიოზულ გაუმჯობესებაზე ვერ ვისაუბრებთ. რაც შეეხება ჩვენ მოცემულობას, ანაკლიის პორტის მთავარი პლუსი არის ის, რომ მას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი სწრაფად და იაფად გაფართოვდეს. ანუ პირველი ფაზა, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, არის $600 მილიონი, ხო? და მასა, როდესაც ამ თანხას ჩვენ ინვესტირებას მოვახდენთ, გვექნება ტერმინალი 1 მილიონი კონტეინერის გამტარუნარიანობის პლუს 1.5 მილიონი ტონა ნაყარი ტვირთების ტერმინალი. მეორე ფაზა ჯდება მხოლოდ $200 მილიონი და ემატება 600,000 კონტეინერი. ანუ რომ შეადაროთ $1-ზე რამ $1 ინვესტიცია და კონტეინერების რაოდენობა, ხო, აქ უკვე სხვა თანხებზე ვსაუბრობთ. ეს პირველი ფაზა საკმაოდ მძიმე არის, იმიტომ რომ აქ ხდება ძირითადი დაღრმავებითი სამუშაოები, აქ ხდება ტავტეხის მშენებლობა, აქ ხდება მთელი ინფრასტრუქტურის მშენებლობა, ნიადაგის დიდი ნაწილის მომზადება და ასე შემდეგ, რკინიგზის შემოყვანა და ასე შემდეგ. ამიტომ პირველი ფაზა არის ძალიან ძვირი ფაზა და მის ძალიან ბევრი თანხა უნდა დავხარჯოთ ამაში, მაგრამ საუბარი არის იმაზე, რომ გარდა პორტისა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ ვაკეთებთ ანაკლიის სპეციალური ეკონომიკური ზონის პროექტს პირველ ეტაპზე და შემდეგ უკვე ქალაქზე შეგვიძლია ვისაუბროთ. სპეციალური ეკონომიკური ზონა არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. ჩვენ არსებული მონაცემებით, რაც საბოლოო მონაცემები გვაქვს, დაახლოებით ამ ეკონომიკური ზონის განვითარების რაღაც ფაზის შემდეგ, დაახლოებით 4 ფაზაა, თუ სწორად მახსოვს, 16,000 სამუშაო ადგილი იქნება მხოლოდ ეკონომიკურ ზონაში. და რა თქმა უნდა, ამ ეკონომიკურ ზონამ, რომელიც იქნება კონცენტრირებული ლოგისტიკაზე და ინდუსტრიაზე, მნიშვნელოვნად უნდა წაახალისოს პორტის გამტარუნარიანობა, პორტის ტვირთები, იმიტომ რომ იქ კომპანიები, რომლებიც საერთაშორისო კომპანიები, რა თქმა უნდა, რომლებიც იქ ოპერირებას მოახდენენ, მათ უნდა შემოიტანონ თავისი საწარმოო მასალები და ასევე პროდუქცია შემდეგ გაიტანოს სხვადასხვა ბაზრებზე, ხო? ლოჯისტიკის წარმოების საშუალება ადგილზე უჩნდებათ ამ ყველაფრიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა. თავარი არის ახლა ისო ჩვენ ძალიან ბევრ დროს და ენერგიას ვხარჯავთ, რომ სპეციალური ეკონომიკური ზონა, პორტი და საგზაო და სარკინიგზო ინფრასტრუქტურა იყოს ერთმანეთში ინტეგრირებული და სინერგიულად შეძლოს ჩვენმა მომხმარებელმა მიზნისი გამოყენება. ამ ნაწილში ჩვენ დავასრულეთ ტენდერი კონსულტანტთან დაკავშირებით, ვარჩევთ კონსულტანტს, რომელმაც ეს ყველა დიზაინი იქნება, გამტარუნარიანობა თუ სპეციფიკაციები უნდა შეაჯამოს და მნიშვნელოვანი რეკომენდაციები მოგცეს იმასთან დაკავშირებით, რა არის შესაძლებელი. რა ტიპის ოპერაციები იქნება, დეტალურად იქნება გაწერილი, რა ტიპის ოპერაციებს უნდა ველოდებოდეთ აი ამ სამ ინფრასტრუქტურულ ერთეულს შორის და როგორ უნდა დაიგეგმოს თითოეული წერტილი ინფრასტრუქტურის იმისთვის, რომ სატრანსპორტო კომპანიები იქნებიან ეს თუ საწარმოო კომპანიები, მათ შეძლონ ძალიან ეფექტურად და იაფად ოპერირება ანაკლიის სპეციალურ ეკონომიკურ ზონაში და შემდეგ რა თქმა უნდა ინტეგრირებული იყვნენ პორტთან, რომ მაქსიმალურად სწრაფად შეძლონ თავისი პროდუქტი საბოლოო ბაზრებთან მიტანა. რა თქმა უნდა, რკინიგზასთან და გზასთან ეს ყველაფერი უნდა იყოს ინტეგრირებული, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება საქართველოსნაირ ქვეყანას, რომ რომელიმე ინვესტორი დავკარგოთ. ხო, ჩვენ უნდა ვიყოთ ისეთი თუ გვაქვს საშუალება რომ შევქმნათ ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც ყველას მოერგება, უნდა შევქმნათ ასეთი ინფრასტრუქტურა. 2020 წელზე აკეთებენ ალბათ ინვესტორები აქცენტს
იმიტომ რომ ოფიციალურად გაცხადებული 2020 წელი არის, როდესაც პირველი გემი შეძლებს რომ ამ პორტით ისარგებლოს. დგება თუ არა საჭიროება ამ შეთანხმებების გადახედვის თარიღთან დაკავშირებით და იმ პირობებთან დაკავშირებით, რომელზეც თქვენ პარტნიორებს ესაუბრებით 2020 წელს გულისხმობ. ყველა იმ პროცესიდან გამომდინარე, რომელიც არის საუბარი. Albat, ჩვენ ასე ვთქვათ, სამუშაო რეჟიმი და ის პროცესები, რაც ჩვენს კომპანიაში მიმდინარეობს ახლა, რა თქმა უნდა, არ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ რაიმე ასე ვთქვათ, შედეგის გადავადება. შესაბამისად, ჩვენ კომპანიის შიგნით სწორედ იმ თანამშრომლებს, რომლებიც ესე დაუღალავად შრომობთ და არ ვაჩერებთ ამ პროცესს უკვე რამოდენიმე წელია, არ გვაქვს ამის განცდა, რომ რაიმე შეიცვლება, იმიტომ რომ მაქსიმალურად ვართ ორიენტირებული იმაზე, რომ შევდავშოთ ასე ვთქვათ, შესრულდეს ყველა ის ვადა, რომელიც დაწესებულია კონკრეტული დავალების შესასრულებლად. ეს იქნება გენერალური კონტრაქტორის შერჩევა, ეს იქნება ამ წეების ასე ვთქვათ, მომწოდებლის შერჩევა, დეტალური დიზაინის დამუშავება თუ ასე შემდეგ. და ანუ ვერ ვიტყოდი, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მოლოდინი გვაქვს, რომ 2020 წლის ბოლოს, 2021 წლის დასაწყისში პორტი არ გაიშვება. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს პირიქით მოლოდინი იმის, რომ იმ ვთქვათ, ენერგიით და შრომით, რასაც ვდებთ ამ პროცესში, ყველაფერი შესრულდება ისე, როგორც იყო თავიდანვე შეთანხმებული. მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ ამ შედეგთან დაკავშირებითაც ერთად შევძლებთ, რომ ვისაუბროთ და რა თქმა უნდა, ვისაუბროთ უფრო უკეთესი, ვთქვათ, მაჩვენებლების წარდგენით, ვიდრე წინასწარი გეგმა არსებობდა. წარმატებას გისურვებთ განსაკუთრებული გულშემატკივრის სტატუსით ანაკლიის პროექტთან დაკავშირებით, არა მხოლოდ პორტის იმ ქალაქზე, რომელზეც ახლა ვსაუბრობდით და იმ შესაძლებლობის, რომელიც ნებისმიერ კომპანიას თვითგადამზიდავი იქნება ეს თუ ლოჯისტიკური მიმართულებით ოპერირებადი ამ რეალობაში შეექმნება. მადლობა თქვენისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. სალომე კელენჯერიძეს, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის დირექტორის მოადგილეს, კომერციულ საკითხებში და გიორგი ჩუგოშვილს, ანაკლიის ფინანსურ დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. დავიდრეთ სარეკლამო პაუზაზე გავალთ. ნინი ლონგურაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. მოპედების სამართავად მოქალაქეებს მართვის მოწმობის გამოსის ჩაბარება მოუხდებათ. ეს მთავრობის მიერ დამტკიცებულ საგზაო საფრთხობის ეროვნული სტრატეგიის 2019 წლის სამოქმედო გეგმაში შეგვიძლია ამოვიკითხოთ რეგულაციას, რომელიც წელს შესაძლოა ამოქმედეს მოპედების იმპორტიორი კომპანიები დადებითად აფასებენ, თუმცა იმასაც ამბობენ, რომ ეს ბიზნესის გაყიდვების კუთხით მათთვის მნიშვნელოვანი დარტყმა იქნება. ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა კომპანიას, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს აძლევს შანსს და შესაძლებლობას მარტივად იქირაონ ან იყიდონ სკუტერები. შესაძლებელია თუ არა ცხოვრების სტილი ბიზნესად იქცეს, მომგებიან ბიზნესად? პასუხი ამ ლოგოზე ჩანს. ერთი შეხედვით რიტორიკულ კითხვას მიმართულება სკუტის დამფუძნებლებმა სრულად რეალური საქმით გასცეს. ორთვალების საწყობში ფეხი პირველად სხვადასხვა პროფესიით, ინტერესებით და სურვილებით 2016 წელს შედგეს. შევიდნენ და დარჩნენ. დარჩნენ იმისთვის, რომ დაინახეს ბიზნესის პერსპექტივა, განვითარების გზა, გვილი ყოფილიყვნენ წარმატებულები. მაშინ ქართული გზებისთვის უჩვეულო ორთვალების შემხედვარებმა შეძლეს და დაინახეს მომავალი, დაისახეს გეგმა და შექმნეს კომპანია სახელით სკუტი, რომლის მთავარ მამოძრავებლადაც мотивация იქცა. და ჩვენ პარტნიორი რაღაც ესე წელი იყო, რაც ბევრი მოგზაურობა მოგვიწია. ერთ მსხლიო ევროპაში, სადაც საკმაოდ პოპულარული ტრანსპორტი არის სკუტერები და დაბალძრავიანი მოტოციკლები. მეორე მსხლიო აზიაში, სადაც პირველი ტრანსპორტი არის რა, უფრო მეტი სკუტერი და მოტოციკლი არის დარეგისტრირებული, მაგალითად ინდოეთში, ვიდრე მანქ ავტომობილი. და ნუ ეს ყველაფერი კიდევ დაემთხვა იმას, რომ თბილისის ურბანიზაცია რაღაც ანჩქარი იყო და უფრო და უფრო მეტი მანქანა შემოვიდა ქალაქში და საცობების და ზოგადად თბილისში გადაადგილების პრობლემა შეიქმნა. საქართველოს თუ სკუტერებისთვის მეგობრული ქვეყანა გახდება სკუტის დამფუძნებლებს თამამად შეუძლიათ თქვან, რომ გეგმა და მისია შესრულებულია. ვიდრე სუსტ ძრავიანი ორთვალები მეგობრებს შემოიკრებდნენ, მათ სამფლობელოში ბევრი სამუშაო ჩატარდა. არ დაზოგილა არც ფინანსები და არც ძალისხმევა ყოფილიყო შედეგი ისეთი, როგორიც დღეს არის. 2 წლის ჯერ ისევ საწყის ეტაპზე მყოფმა კომპანიამ მშობლებიც გააკვირვა. სკუტის გაყიდვებმა გეგმებს გაუსწრო და მუხროჭის დროც დადგა. განვითარების ეტაპზე მყოფ ბიზნესს რეგულაციები წამოეწია. ჯერ იყო და ეროვნული ბანკის რეგულაციები სხვა შორის ამ ბიზნესსაც და ზოგადად ამ ინდუსტრიასაც კარგად შეეხო. დაახლოებით 50% განვადების წილში მაქსაუბარი დაიკლო. შემდეგი ბიზნესისთვის სავარაუდოდ ეს რეგულაციები, ყველა რეგულაცია რაღაც ბიზნესის
ზრდას ცოტათი აფერხებს თუ ანელებს, თუმცა არ გვეშინია სავარაუდოდ ოდნავ ზრდის ტემპი შემცირდება. ქალაქს ბევრი ამრევი ჰყავს, ბევრიც მეგობარი, სკუტერიანი მეგობარი, რომელთა ცხოვრების ტემპიც ქრისტინას მსგავსად ორ თვალებმა შეცვალეს. ერთი შემთხვევა იყო, რომ ახლა ხან მოვდიოდი შუქნის ანზე გავაჩერე და გიჟივით გამიარა მოპედი და იქიდან მეძახის რომ რა საკეთებ მოპედი ხარ წადი და ანუ ხვდები რომ ზუსტად არიციან რა უნდა გააკეთონ რა გონიათ რომ მარტო რაღაც ტარებაა და მორჩა მეტი არაფერი. ამიტომ ამის დასარეგულირებლად რომ სწორად ვიაროთ და საკუთარ თავს პირველ რიგში შევქმნათ უსაფრთხოება საჭიროა რაღაც რეგულაციები. რას შეცვლის რეგულაციები მოაწესრიგებს თუ არა მოძრაობას? ამას ვნახავთ. შეუმცირდება თუ არა ბიზნეს გაყიდვები? შესაძლოა. რთულია ასახსნელად, მაგრამ ამბობენ, რომ გაგებით ეკიდებიან. მუშაობას კიდევ უფრო გაძლიერებული ტემპებით გააგრძელებენ და უფრო მეტს დააჯერებენ, რომ თავდაპირველად იყო სკუტერი და სკუტერი იყო მთელი ქვეყანა და მთელი ქვეყანაც იყო სკუტერი. სკუტის ბიზნესის მთავარი იდეა კი მზის შემხედარე ქვეყანაში ერთადერთია. მთელი საქართველო ისინი უნდა გახდნენ. როგორ აისახა იანვრიდან ამოქმედებული დაკრედიტების შეზღუდვა მომხმარებელზე, ჯერ უცნობია პირველი კვარტალის მონაცემებს განსაკუთრებული ინტერესით ველოდებით და ამასობაში ირკვევა, რომ საბანკო რეგულაციები შესაძლოა შემსუბუქდეს. საქართველოსა და კორეას შორის ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებისათვის მუშაობა მიმდინარეობს. ეკონომიკის მინისტრი რამდენიმე შეხვედრის შემდეგ უკვე აჯამებს კორეაში გამართულ ოფიციალურ ვიზიტს. ბიზნეს სიახლეებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში საბანკო რეგულაციების შესაძლოა შემსუბუქდეს. ამის შესახებ BMG-ს კომპანია ლექსვილის დამფუძნებელმა არჩილ ხვედელიანმა უთხრა, ის ამბობს, რომ იგეგმება რეგულაციების იმ ნაწილის გაუქმება, რომელიც ესხის გაცემას უკავშირდება. ამბობს, რომ აქვს ინფორმაცია, რომ იმდენად უარყოფითი გავლენა იქონია ამ რეგულაციებმა და ეკონომიკას იმდენად დიდი ზიანი მიადგა, რომ აპირებს საბანკო რეგულაციები შეამსუბუქონ. არჩილ ხვედელიანის განცხადებით, საქართველო არ არის იმ დონეზე, რომ უძრავი ქონების შეძენა ადამიანმა საკუთარი დაგროვებული ფულით შეძლო. 2018 წლის განმავლობაში საქართველოს სამშენებლო სექტორში სულ 103 მილიონი დოლარის FDI ჩაიდო. 2017 წელს არსებული 283 მილიონთან შედარებით ის 63%-ით ნაკლებია. ჩვენ არ გვსურს, რომ ეს საკითხი უსაშველოდ გაიწელოს. ასეთია მამუკა ბახტაძის პოზიცია ანაკლიის პორტის მშენებლობასთან დაკავშირებულ საკითხზე. როგორი იქნება სახელმწიფოს საბოლოო გადაწყვეტილება და პოზიცია, თუ მიმდინარე პროცესები ისე შეუშლის ხელს ანაკლიის განვითარების კონსორციუმს, რომ მაის-ივნისში საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან 400 მილიონი დოლარის ფინანსური რესურსის მიღებაზე ხელშეკრულებას ხელი ვერ მოეწერება, ანუ მისცემს თუ არა კონსორციუმს კიდევ მეოთხე შანსს სახელმწიფო. ამაზე პრემიერი ამბობს, რომ ის ვერ ხედავს კავშირს ანაკლიის პორტის პროექტზე, რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ერთ კონკრეტულ ტრანზაქციასთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიებას. პრემიერი აღნიშნავს, რომ მთავრობის მთავარი ამოცანა, ისევე როგორც კონსორციუმის მონაწილეების ამოცანა უნდა იყოს ის, რომ რაც შეიძლება დროულად დაიწყოს მშენებლობის პროცესი. რომ ეს საკითხი უშუალოდ გაიწევს. მოხდა რამდენიმეჯერ საკითხის გადავადება და ჩვენი ამოცანა ისევე როგორც მე ვფიქრობ კონსორციუმის მონაწილეებით უნდა იყოს ის, რომ რაც შეიძლება დროულად დაიწყოს მშენებლობის პროცესი. და ამაზე უნდა ვიყოთ ფოკუსირებული და არა იმაზე, რომ თვითონ თავის დროზე ვიღაცამ კაბალო ხელშეკრულებას მოაწერა ხელი. ჩვენ უნდა ვიყოთ ფოკუსირებული იმაზე, რომ პროექტის მშენებლობა დაიწყოს რაც შეიძლება დროულად. მოხდეს იმ რესურსების მობილიზაცია, რომელზეც პასუხისმგებლობა იქნა აღებული ყველა მხრიდან. საქართველოს და კორეას შორის ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებისათვის სპეციალური დელეგაცია შეიქმნა. ამის შესახებ განცხადება კორეის იმპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარემ გააკეთა და ის ამბობს, რომ კორეის დელეგაცია საქართველოს წლის ბოლოს ესტუმრება. ვილაპარაკეთ, რომ უკვე ივნისში
კორეაში ჩამოდიან ჩვენი პროდუქციის წარმოებლები, როგორც სოფლის მეურნეობაში, ასევე სხვა სექტორებში, რომლებიც წარადგენენ თავის პროდუქციას კორეაში, სადაც იქნება უამრავი მყიდველი პროფესიონალური, რომლებიც შეარჩევენ პროდუქციას კორეაში იმპორტისთვის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ლაპარაკი არის ისეთი სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე, როგორც არის ღვინო, თაფლი, არაალკოჰოლური და სხვა ალკოჰოლური სასმელები. About Georgian product. აქამდეც კარგად ვიცნობდი ქართულ პროდუქციას და ვიცოდი თქვენი კეთილი ნების შესახებ, რომ განვამტკიცოთ ურთიერთობა ჩვენს ქვეყნებს შორის. ახლა უკვე ისიც ვიცი თუ რამდენად მაღალხარისხიანი და შესაბამისად კონკურენტუნარიანია ქართული პროდუქტი. მე მინდა გავაცნო ჩვენ საზოგადოებას ქართული პროდუქცია. ჩვენი მთავარი მიზანი ამ ეტაპზე ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გაღრმავების სპეციალური დელეგაციის შექმნა. მე უკვე დავიწყე ამ საკითხის განხილვა ვაჭრობის მინისტრთან და ვეცდები, რომ კორეის დელეგაცია საქართველოს წლის ბოლომდე ესტუმროს. ამგვარი დელეგაციების ვიზიტი შეხვედრები ქართული კომპანიების კორეულ გამოფენებში მონაწილეობა ხელს შეუწყობს ორ ქვეყანას შორის ვაჭრობის განვითარებას და ზოგადად ურთიერთობების გაღრმავებას. ამასობაში გერგი ქობულია კორეაში ოფიციალურ ვიზიტს ასრულებს. მემორანდუმი, რომელსაც მხარეები გააფორმებენ, გაითვალისწინებს ქართველი და კორეელი კოლეგების მხრიდან გამოცდილების გაზიარებას, ხოლო ადგილობრივ სტარტაპებს კორეაში მიიწვევს, სადაც მათ საკუთარი ბიზნესის განვითარების შესაძლებლობა მიეცემათ. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, გერგი ქობულიასა და სტარტაპების მინისტრთან შეხვედრაზე კორეის მხარემ დეტალურად ისაუბრა ინსტრუმენტებზე, რომელსაც კორეული მცირე და საშუალო საწარმოებისა და სტარტაპების მხარდაჭერის კუთხით იყენებენ, რაც ადგილობრივ დამწყებ მეწარმეებს განვითარების და ახალი პარტნიორების შეძენაში ეხმარება. აღინიშნა ამ შეხვედრაზე ისიც, რომ კორეული მხარის გამოცდილება ამ მიმართულებით განსაკუთრებით საინტერესოა საქართველოსთვის, ამიტომ მინისტრები შეთანხმდნენ, რომ საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს და კორეის მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისა და სტარტაპების სამინისტროს შორის გაფორმდეს კონკრეტული მემორანდუმი. კორეა აღმოსავლეთ აზიის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და მნიშვნელოვანი ეკონომიკაა. ეს ვიზიტი კი ჩვენთვის დამატებით შესაძლებლობებს ხსნის, ამბობს ქობულია. კორეის რესპუბლიკაში მინისტრის სამინისტროს დელეგაცია სამუშაო ვიზიტით 11 და 12 მარტს იმყოფებოდა და ამ ვიზიტის ფარგლებში შეხვედრები კორეის რესპუბლიკის სამთავრობო და ბიზნეს წერაებთან შედგა. ხელი მოეწერა ასევე ხელშეკრულებას საქართველოს-კორეას შორის ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ. ამავდროულად იწყება მუშაობა ინვესტიციების დაცვის ხელშეკრულებაზე, რათა გაიხსნა შესაძლებლობა კორეის რესპუბლიკასთან თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის შექმნასთან დაკავშირებით. ვიზიტის ფარგლებში სამინისტროს წარმომადგენლებს ჰქონდათ შეხვედრა უმსხვილესი კონგლომერატების ხელმძღვანელებთან, მაგალითად როგორიც არის Hyundai და Samsung. უცხოელს მიწის დაუმუშავებლობის შემთხვევაში კი შესაძლოა მიწის გაყიდვა აღარ მოუწიოს. სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების შესახებ კანონპროექტის მიხედვით კანონის ამოქმედების დროს თუ უცხოელი არ გამოიყენებს სახელმწიფო-სამეურნეო დანიშნულების მიწას ზედიზედ 3 წლის განმავლობაში, მას ჯარიმა დაეკისრება. სანქციები ეხება ფინანსურ ინსტიტუტებსაც, თუ 2 წლის განმავლობაში არ მოხდენენ, მაშინ ისინი მიწის გასხვისებას. კანონპროექტი ითვალისწინებს უცხოელის მიერ მემკვიდრეობით მიღებული მიწის ნაკვეთის გამოყენების ვალდებულებას. მისი შეუსრულებლობის შემთხვევაში კი უცხოელმა უნდა მოახდინოს მიწის გასხვისება. მიწის გასხვისება მოუწევს იურიდიულ პირსაც, თუ საინვესტიციო გეგმით გათვალისწინებულ ვალდებულებას არ შეასრულებს. გაუსხვისებლობის შემთხვევაში უკვე მიწა სახელმწიფოს საკუთრებაში გადაინაცვლებს. პროკურატურა თბილისის სააპელაციო სასამართლოში ითხოვს, რომ 8 ქუჩის მოასფალტების საქმეზე თამაზ პეტაშვილს სახელმწიფოს კუთვნილი ფინანსების მითვისების დახმარებისათვის გამომტყუნებელი განაჩენი გამოუტანონ. 8 ქუჩის მოასფალტების საქმე სააპელაციო პროკურატურაშიც გაასაჩივრებს. ახალციხის რაიონულმა სასამართლომ 8 ქუჩის მოასფალტების საქმეზე მესხეთი ავტოგაზის ხელმძღვანელი სახელმწიფოს კუთვნილი ფინანსების მითვისების დახმარებაში უდანაშაულოდ ცნო, ხოლო ყალბი დოკუმენტაციის დამზადებაში ის გაამტყუნა. გადაწყვეტილება სასამართლოში ორივე მხარე ასაჩივრებს. სააპელაციო სასამართლოში პირველი სხდომა 11 მარტს უნდა გამართულიყო, თუმცა ერთ-ერთი მოსამართლის საქართველოში არ ყოფნის გამო პროცესი ერთი თვით გადაიდო. ახალციხეში 8 ქუჩის მოასფალტების საქმეზე შეგახსენებთ, რომ რაიონულმა სასამართლომ გადაწყვეტილება ჯერ კიდევ 26 დეკემბერს გამოიტანა. მოსამართლე მარიკა ჩიტაშვილმა მესხეთი ავტოგაზის ხელმძღვანელი ყალბი საანგარიშწორებო დოკუმენტაციის დამზადებაში დამნაშავედ ცნო და 5000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა. ადიგენის მერია დერცელი კიკიბოს მიმართულებით დამეწყრელ მონაკვეთთან ახალ შემოვლით გზას გაიყვანს. სამუშაოების
სავარაუდო ღირებულება კი 469,286 ლარია. სამხრეთის კარიბჭის ინფორმაციით, ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფლების დერცელის და კიკიბოს დამაკავშირებელი გზა მეწყერმა 1 წლის წინ 2018 წლის 23 მარტს დააზიანა. 350 მეტრის სიგრძის ახალი გზის გასაყვანად კი ადიგენის მერიას თანხა მთავრობამ სტიქიის დაფინანსების ფონდიდან გამოუყო. ამ დრომდე ადგილობრივი თვითმმართველობა გზას თანხის უქონლობის გამო ვერ აკეთებდა. ახალი გზის ნაწილი კი მინდორზე ნაწილი წიწვოვან ტყეზე გაივლის. ტენდერში მონაწილეობისათვის წინადადებების მიღება 21 მარტიდან დაიწყება და ის 26 მარტს დასრულდება. არის თუ არა ევროკავშირი ეგრეთ წოდებული საგადასახადო 64 რატომ არის დღემდე გადასახადებისაგან თავის არიდება ევროკავშირის მთავარი გამოწვევა და სატრიალებს ყველაზე მეტი ფული. ამ კითხვებზე პასუხებს მარიამ ადამიანიძებდა, თავი მოუყარა ერთ სიუჟეტში მასალას, რომელიც ევრონიუსის მასალებზე არის ძირითადად მომზადებული. არის თუ არა ევროკავშირი ეგრეთ წოდებული საგადასახადო 64. საერთაშორისო ორგანიზაციის ოქსფამის მიხედვით არის და ყოველწლიურ ანგარიშში ამის გამო ევროკავშირს აკრიტიკებს კიდეც. ანგარიშში წერია, რომ კვიპროსი, ირლანდია, ლუქსემბურგი, მალტა და ნიდერლანდები იმ ქვეყნების შავსიაშია შესაყვანი, რომლებსაც საგადასახადო თავშესაფრად მოიხსენიებენ, რადგან ტრანსნაციონალური კორპორაციების მოგების მესამედი სწორედ ევროპის ოფშორულ ადგილებზე მოდის. თუმცა კვიპროსის ფინანსთა მინისტრის თქმით ეს პარადოქსია, რადგან ქვეყანას არ შეუძლია იყოს ევროკავშირის წევრი და პარალელურად საგადასახადო თავშესაფრად მოიაზრებოდეს. ცხადია, ქვეყნებში საგადასახადო პოლიტიკა უნდა იყოს გამჭვირვალე. ინფორმაცია ხელმისაწვდომი, ყველა ხარვეზე აღმოფხრილი და შედეგად არ უნდა ეძლეოდეთ საშუალება ინვესტორებს თავი არიდონ გადასახადებს. თუმცა ეს ყველაფერი განსხვავდება რეალობისგან. გადასახადების გადახდისაგან თავის არიდება ევროკავშირში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაა. ამასთან ახლავს ოქროს პასპორტის სქემაც, ანუ როდესაც ქვეყანა გარკვეული პირობების შესრულების სანაცვლოდ მოქალაქეობას ყიდის. კვიპროსი არ არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც დოკუმენტებს ცნობილ ოლიგარქებზე ყიდის. პირადად მე ევროკავშირში შემავალი არც ერთი სახელმწიფო არ ვიცი, რომელიც ამას არ აკეთებს. ამ პროცესებში მთავარი კი არის კონტროლი, რაც ჩვენ ძალიან კარგი გვაქვს. რაც შეეხება მსოფლიოს უმსხვილესი ოფშორების რეიტინგს, ლიდერი შვეიცარიაა, რომელიც უცხოურ კაპიტალს უპირველეს ყოვლისა საბანკო საიდუმლოების წყალობით იზიდავს. საბანკო სექტორი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 9%-ში ადგენს. ოფშორული კაპიტალი კი ჯამში 2,3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. სიაში ევროპის კიდევ ერთი უმდიდრესი ქვეყანა ლუქსემბურგია, სადაც ხელსაყრელი პირობებისა და ოფშორული ზონის გამო მსოფლიოში ყველაზე მეტი, ანუ დაახლოებით 1000-ზე მეტი საინვესტიციო ფონდი და 200-ზე მეტი ბანკია განთავსებული. ლუქსემბურგში ოფშორული კაპიტალი 0,3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. დიდი ბრიტანეთი ოფშორული ქვეყანა არ არის, თუმცა ეროვნული კანონმდებლობა უზრუნველყოფს კორპორატიული და საგადასახადო დაგეგმარების მოსახერხებელ ინსტრუმენტებს. ამიტომაც ბრიტანეთში კომპანიის დარეგისტრირება ხელს უწყობს ბიზნესის ეფექტიანობას გადასახადების თვალსაზრისით. ოფშორული კაპიტალი კი ქვეყანაში ჯამში 0,3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. 0,2 ტრილიონი დოლარის ოფშორული კაპიტალია მონაკოში, სადაც გარანტირებული საბანკო საიდუმლოებისა და დაბალი გადასახადების წყალობით მილიარდობით დოლარი გროვდება საზღვარგარეთიდან. ასეთია ევროკავშირში იმ ქვეყნების ჩამონათვალი, სადაც ყველაზე მეტი ფული ტრიალებს. რთული მოლაპარაკებების შემდეგ შეთანხმება მიღწეულია. საქართველოს მთავრობამ რუსულ გაზპრომთან ახალი ხელშეკრულების პირობების შეათანხმა. ხელშეკრულება რამდენიმე დღეში უკვე ოფიციალურად ხელმოწერილი იქნება და ახალი ტარიფი 1 თებერვლიდან ამოქმედება. კონტრაქტის გასაფორმებლად დასრულებული მოლაპარაკებების შედეგებზე საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ნათია თურნავა საქმიანი დილის ეთერში გვერდება. მოგესალმებით, ქალბატონ ნათია, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ ასეთ სასიამოვნო და პოზიტიური გზავნილით გვიწევს ამ თემის გაშლა ჩვენ სტუდიაში. თქვენ გუშინ თქვით, რომ ორივე ნაწილში შესასყიდი გაზის საფასურის და ასევე სატრანზიტოს ნაწილშიც გაუმჯობესებულია კონტრაქტის პირობები. ასევე თქვით, რომ არ შეგიძლიათ კონტრაქტის პირობებზე დეტალურად საუბარი, მაგრამ მაინც უნდა ვიკითხო, რამდენად უკეთესი არის ეს პირობები.
მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ უთმობთ დროს ამ მართლაც მნიშვნელოვან თემას. მაყურებელმა იცის ალბათ რომ წინა 2 წლის განმავლობაში 2017-ში და 2018-ში მოქმედებდა გაზპრომთან კონტრაქტი, იმიტომ რომ საქართველოს ასრულებს ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას რეგიონში, სატრანზიტო ფუნქციას. ეს სატრანზიტო ფუნქცია ეხება როგორც აზერბაიჯანულ გაზს, რომელსაც ჩვენ ვატარებთ კონსორციუმის მილსადენით, ასევე რასაკვირველია რუსულ გაზს, რომელსაც ჩვენ ვატარებთ სომხეთისკენ და აი ამ ასე ვთქვათ მნიშვნელოვან მომსახურებაში ჩვენ რასაკვირველია ჩვენი სიკეთე უნდა მივიღოთ. ამოიწურა წინა კონტრაქტის პირობები და დადგა აუცილებლობა ახალი 2 წლიანი ციკლის საკონტრაქტო მოლაპარაკების. საკმაოდ რთული მოლაპარაკებები იყო და კმაყოფილები ვართ, რომ ჩვენ რაც თავარია ჩვენი ამოცანები ამ მოლაპარაკებაში რაც გვედგა სრულფასოვნად შევასრულეთ და რა თქმა უნდა ჩვენ ყველაზე მეტად წუხართ, რომ არ შეგვიძლია გაგიზიაროთ ასე ვთქვათ ციფრებში გამოხატული ჩვენი კონკრეტული მონაპოვარი. რაც ძალიან მინდა რომ გავაკეთო, მაგრამ ესეთი პრაქტიკაა ზოგადად, როდესაც თემა ეხება კომერციულ მოლაპარაკებებს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ასე ვთქვათ მაღალი ინტერესის მქონე ასე ვთქვათ საკითხებია, მაგრამ რეალურად კომერციული ფასია შიგნით, კომერციული პირობები, კომერციული მოლაპარაკებები, პრაქტიკა არის, რომ ზოგადად ეს არის კომერციული საიდუმლოება. რატომ? იმიტომ რომ ანალოგიური მოლაპარაკებები გაზპრომსაც და საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციას შეიძლება კონდეს სხვა რომელიმე მხარესთან და ერთი მოლაპარაკების პირობები არ უნდა აზარალოს მეორე მოლაპარაკების კომერციული საიდუმლოების მიზეზები, მაგრამ ჩვენ თავისთავად მე სიმართლე გითხრათ რიცხვებთან ერთად თვითონ ამ მოლაპარაკების პროცესი ძალიან საინტერესოდ მეჩვენება და რა თქმა უნდა საინტერესო იქნება, რომ ყველა მის დეტალი ვიცოდეთ, მაგრამ რის შესაძლებლობაც გვაქვს, იმას ვერ გავცდებით. მინდა ვიკითხო, გაზრდილი არის ტრანსპორტირებისათვის საფასური, რომელსაც გადაიხდეს რუსეთი. ამავე დროს, ვიდრე ეს მოლაპარაკებები ასეთ აქტიურ ფაზაში იქნება და კონკრეტულ შედეგსაც გავიგებდით, ითქვა არაერთხელ, რომ სატრანზიტო მილის მომსახურების ხარჯიც არის გაზრდილი. კარგია, ზრდა რომ ფიქსირდება გადასახადის ნაწილში, მაგრამ ისიც ფაქტი არის, რომ ჩვენ უფრო მეტი ხარჯის გაწევა გვიწევს. რამდენად ადეკვატური არის, აი პროცენტულად რომ ვთქვათ, ხარჯი რამდენითაც გაგვეზარდა, იმდენით თუ გაიზარდა ის საფასური, რომელსაც რუსეთი გადაიხდის და მოკლედ რომ უფრო მარტივად რომ გაგიმარტივოთ, არ მოგიწიოთ რაიმეს დარღვევა, ხაფარავს თუ არა გაზრდილი ხარჯის საფასურს გადახდილი თანხა. მოლაპარაკების პროცესი ნამდვილად მოიცავს ძალიან ბევრ ასპექტს და ერთ-ერთი არგუმენტი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ დაუშვათ აქ, რომ აი ჩვენ ხარჯი გვაქვს და რასაკვირველია ეს ხარჯი უნდა იყოს სათანადოდ დაფარული. მაგრამ ახლა რეალობა როგორია, რომ ერთია დაუშვათ მოლაპარაკებაში რა არგუმენტს იყენებ და მეორე მხრივ ახლა რა რეალობაა. ზოგადად გაზის ტრანსპორტირების კომპანია, რომელიც არის სახელმწიფო კომპანია და რომელიც ფლობს თავის აქტივად აი მილსადენებს და უვლის მათ, ემსახურება არა მარტო ტრანზიტს, არამედ ეს არის ზოგადად ის მილსადენების სისტემა და ეს არის 2000 კილომეტრი მარტივად რო ვთქვა ჯამში, რომელიც ემსახურება თითოეულ ჩვენთაგანს საქართველოს მომხმარებლებს. იმიტომ რომ ეს არის განუყოფელი ნაწილი ჩვენი მილსადენების შიდა ინფრასტრუქტურის, აი მარტივად რო გაიგოს, ესე იგი ჩვენმა მაყურებელმა 2000 კილომეტრია სულ და აქედან სატრანზიტო კონკრეტულად ამ კორიდორს რაც ემსახურება არის 253 კილომეტრი, ანუ სადღაც 1/1000. ეს ხარჯები, რომელიც დაკავშირებულია მილსადენების ამ 2000 კილომეტრის მოვლასთან, არის ჩართული საქართველოს მომხმარებლების საბოლოო ტარიფში, ისევე რა თქმა უნდა, როგორც სატრანზიტო საფასურში. ანუ არის გადანაწილებული თავისი, ასე ვთქვათ, წილობრივი ხვედრითი წილის და მიხედვით სხვადასხვა მომხმარებელს შორის, შიდა მომხმარებელს და გარე მომხმარებელს შორის და ეს სწორია, იმიტომ რომ იმისთვის, რომ ჩვენ სამზარეულოებში კონდეს ბუნებრივი გაზი, მან უნდა გაიაროს ჯერ ეს მილსადენები, მაღალი წნევის მილსადენი, მერე უკვე სადისტრიბუციო სისტემაში შევიდეს და მერე უკვე შედის, ასე ვთქვათ, ჩვენ სადარბაზოებში. ანუ 1/1000-ს რა თქმა უნდა, ანუ აქ არის საუბარი მაქსიმუმ 1/1000-ზე, რომელიც მოდის ამის დაწილად, თუმცა რა თქმა უნდა მოლაპარაკებებში ჩვენ ამას ასე ვთქვათ გავაბუქებდით უფრო, ხა ეს გარკვეულას მოლაპარაკების ხრიკებს გავთქვამ, მაგრამ რეალურად ეს არის სადღაც 1/1000 ჩვენი მთელი სისტემის დანაკარგების. ეს დანაკარგები უკაცრავად ხარჯები არის რა თქმა უნდა გადანაწილებული ტარიფში, არის ადეკვატურად ასახული, არსებობს მეთოდოლოგია, გამჭვირვალე და
საკმაოდ ესეთი ევროპული სტანდარტის შესატყვისი მეთოდოლოგია, რომლითაც იგივე ჩვენი მარეგულირებელი სარგებლობს და როდესაც ადგენს სამოხარებლო ტარიფს, იქ აუცილებლად იყენებს გატარების ტარიფის ნაწილს, რომელიც აუცილებლად ასახავს ამ დანახარჯებს. იმასაც ვიტყვი, რომ გაის ტრანსპორტირების კომპანია ფინანსურად საკმაოდ კარგი მდგრადი კომპანია, ზომიერი მოგება აქვს ყოველ წელს, სადღაც 11-12 მილიონი ლარის ზომიერი, იმიტომ რომ ეს არ უნდა აისახოს და დააწვეს ძალიან ტარიფს, მაგრამ საკმაოდ ისეთი მდგრადი კომპანია. აქედან გამომდინარე, მისი ყველა შემოსავალი ადეკვატურად ფარავს ხარჯებს. ეს ხარჯები წლიდან წლამდე სხვადასხვაა, მაგრამ ეხლა ამ ბოლო წლებში მცირდება გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ დიდი სამუშაო საინვესტიციო უკვე ჩატარდა, ეხლა ძირითადად რაღაც მიმდინარე სამუშაოები მიდის და ამას ფარავს. აქედან გამომდინარე ის, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ზრდა არის სატრანზიტო საფასურში, ეს არის ადეკვატური, ეს არის შემოსავალი, ეს შეემატება ძირითადად მოგებას ან ახალ საინვესტიციო პროგრამებს, რომლებსაც განახორციელებს გაზის ტრანსპორტირების კომპანია. არანაკლებ საინტერესო იყო მეორე მიმართულება, როცა ჩვენ როგორც თქვენ აღნიშნეთ, შეგვიძლია უკეთესი პირობით შევისყიდოთ გაზი რუსეთისაგან. აქ კიდევ ერთი საკითხი არის და ისე მოლაპარაკებებთან მინდა დავბრუნდე. თქვენ მოლაპარაკებთ, აქამდე კერძო კომპანიები რუსულ გაზს არ და ვერ ყიდულობდნენ. იყო თუ არა ეს ჩვენი მხრიდან დათმობა იმის სანაცვლოდ, რომ ახლა კერძო კომპანიებს შეეძლებათ რუსული გაზი იყიდონ, იმის სანაცვლოდ, რომ მათ ფასი შედარებით ნაკლები შემოგთავეს. ანუ რეალურად აქამდე თუ საერთოდ ვერ ყიდნენ, ახლა შეუძლიათ რომ რაღაც კონკრეტული, თქვათ, ფასით ქართული კერძო კომპანიებიც მოამარაგონ. და აქვე გკითხავთ, როგორ შეუძლიათ ამ არჩევანის გაკეთება ქართულ კომპანიებს, რომელი გაზი მოიხმარონ, ეს იქნება სოკარის თუ რუსული გაზი. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ თუ კი საუბრობთ დათმობებზე, ამ მოლაპარაკების შედეგად ძირითადად ხედავთ, რომ დათმო გაზპრომმა. დათმო ერთი მიმართულებითაც, რაც შეეხება ტრანზიტის საფასურს და დათმო მეორე მიმართულებითაც, რაც შეეხება გაზის საფასურს. აქედან გამომდინარე, ჩვენ რაიმე დათმობა კი არა, პირიქით ვფიქრობთ, რომ ძალიან წარმატებით და ძალიან შედეგიანად და ჩვენ სასარგებლოდ დავასრულეთ ეს მოლაპარაკება. მეორე, რაც არათუ ასე ვთქვათ, არასოდეს არ დავთმობთ, ეს არის ჩვენი ამომავალი პრინციპი და ის იყო ბოლომდე დაცული, ეს არის ჩვენი ენერგეტიკული უსაფრთხოება. ამაზე გუშინაც ვისაუბრე და დღესაც მინდა ხაზგასმის თქვა. რა არის ეს ენერგეტიკული უსაფრთხოება და როგორ ხედავთ ჩვენ ამას? არსებობს ჩვენი ბაზრის უდიდესი ნაწილი სტრატეგიული მომხმარებელი, სტრატეგიული ნიშა ამ ბაზრის, ეს არის მომსახურება ჩვენი მოსახლეობის და ეს არის ჩვენი თბოსადგურები, რომლებიც აგენერირებს ელექტროენერგიას და ეს ორი მიმართულება, მოსახლეობა და ელექტროენერგია, არის სტრატეგიული უმნიშვნელოვანესი ჩვენი ენერგეტიკული დამოუკიდებლობისთვის და უსაფრთხოების. აი ეს ბაზრის ეს სტრატეგიული სეგმენტები სრულად იფარებოდა, იფარება და დაიფარება აზერბაიჯანული გაზით. ჩვენ აზერბაიჯანულ გაზს ვიღებთ ორი, ასე ვთქვათ, წყაროთი, ერთი და მნიშვნელოვანი და კიდევ უფრო გაიზრდება, ეს არის შაღდენის კონსორციუმიდან ჩვენი სატრანზიტო ფუნქციიდან გამომდინარე მიღებული გაზი, რომელიც 2011-დან 12-დან კიდევ უფრო გაიზრდება, იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით, რომ შაღდენიზი ორის ფასად დასრულდა და დაიწყებს თანდათან შევსებას მილსადენი დამატებითი აზერბაიჯანული გაზის მოცულობით და ჩვენ რაღაც პერიოდში შევძლებთ, რომ უმეტესი წილი აზერბაიჯანიდან წამოღებული გაზი სწორედ ამ მიმართულებიდან იყოს მიღებული. მეორე მიმართულება ეს არის კერძო კომპანია, ეს არის აზერბაიჯანული კომპანია სოკარი, რომელიც გვაწვდიშონ გაზს და აი ეს ორი წყარო სრულად დაფარავს ჩვენი ბაზრის უდიდეს ნაწილს, სტრატეგიულ ნაწილს, მოსახლეობას და ელექტროენერგიის წარმოებას. რჩება კიდევ ერთი ნაწილი, ეს არის ბიზნესი, კერძო ბიზნესი. ჩვენ ზოგადად ლიბერალიზაციის და კონკურენციის ხელშეწყობის პოლიტიკა გვაქვს ხა ენერგეტიკაში აღებული სამომავლო ამოცანა. არა მარტო გაზთან მიმართებაში, არამედ ელექტროენერგიასთან მიმართებაში, ელექტროენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაცია უკვე წელს არის დაწყებული. იგივე ვალდებულებები ევროკავშირთან აღებული გვაქვს გაზის სექტორთან მიმართებაში, მაგრამ ვერ იქნება რა თქმა უნდა სრულფასოვანი ეს კონკურენცია, ეს ლიბერალიზაცია, თუ კი არ იქნება გარკვეული ალტერნატივა კერძო ბიზნესს. ეს ალტერნატივა დღეს ჩნდება პირველ რიგში გამომდინარე იქიდან, რომ მოხერხდა რუსული გაზის ფასის შემცირება. ეს არის ალტერნატივა. ჩვენ არ მოველით, რომ დაუშვათ უმეტესობა ბიზნესის მაინც და მაინც გადაერთვება რუსულ გაზზე, ამას დაარეგულირებს კონკურენტული ბაზარი. რატომ არ მოველით? და იმიტომ რომ აზერბაიჯანული გაზი და მისი მომწოდებელი ასევე ძალიან კონკურენტული
კონკურენტული კომპანია და აქვს საშუალება რომ აქ მას ექნება საშუალება რომ ასევე ეს კონკურენცია ასე ვთქვათ ღირსეულად შევიდეს ამ კონკურენციაში და არ დათმოს თავის მოხარებელი და ჩვენი თვითმიზანი ის კი არა რომ მაინც და მაინც რუსული გაზი კერძო სექტორმა შეისყიდოს. ჩვენი მიზანი არის რომ კონკურენცია შეუწყოს. შესაძლოა უჩნდებათ, მაგრამ მაშინ კითხავთ, ეს ხომ გასათქმელი ამბავი იქნება ხარ, როცა კომპანიას შეუძლია არჩევანი გააკეთოს ორ ფაშორის, რომელი გაზი იყიდოს. როგორი არის ეს ფასები, ანუ აზერბაიჯანული გაზი რა უჯდება კომპანიას და რუსული გაზი რა დაუჯდება? ნუ რთულია ესეთი შედარება, ასე ვთქვათ, ვარშს ვერ ვადარებთ, იმიტომ რომ საბოლოო მოხარებლის ფასი ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული და ეს არის დერეგულირებული ფასი და დღეს მიმწოდებელს სრული უფლება აქვს ერთ კომპანიას ერთი ფასი დაუდგინოს, მეორეს მეორე. ეხლა რაც შეეხება თუ როგორი გზით მოხდება, ასე ვთქვათ, ეს კონკურენცია, ჩვენ ესეთი მოსაზრება გვაქვს და ეს არის ძალიან ესეთი ცივილიზებული საბაზრო ევროპული პრაქტიკა, რომ გარკვეული მოცულობის გაზი აუქციონით შევთავაზოთ კერძო მომხმარებელს. ისევ ამბობ, რომ საუბარია კერძო ბიზნესებზე, იქნება ეს დაუშვათ მეტალურგია, რომელთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია გაზის ფასი და მის კონკურენტუნარიანობას რეგიონში განაპირობებს, იქნება ეს მცირე ბიზნესი და დაუშვათ საცხობები, ეს რაც ჩვენთვის არის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი მომხმარებლებისთვის, იქნება ეს გაზ-გასამართი სადგურები, ვისაც გაზი არის მთავარი არსებითი, ასე ვთქვათ, მათი ბიზნესის წყარო, ყველას ექნება საშუალება, მხოლოდ საბოლოო მომხმარებელს, არა საბითუბო მომხმარებელს, რომ აი აუქციონის გზით გარკვეული მოცულობა გაზს შევთავაზებთ და შეიძინოს. და რაც დაფიქსირდება აქ ფასი ჩვენ დავინახავთ, ის რასაკვირველია, იქნება იმაზე უკეთესი ალბათ, რასაც დღეს იღებენ ფიქსირებული, ხო, თუმცა ისე ვამბობ, რომ თავარი აქ არის არა ის, თუ რა ფასი დაფიქსირდება. თავარი აქ არის ის, რომ დაიწყება კონკურენცია და ჩვენ ამ კონკურენციის მექანიზმის ხელშეწყობას ვაკეთებთ კერძო სექტორში. რასაკვირველია, საბოლოო შედეგი კონკურენციის ყოველთვის არის მოხარებლის რაღაცა, ასე ვთქვათ, სიკეთე და მოხარებლისთვის უპირატესობა იმაში გამოიხატება, რომ ფასი შეიძლება ნაკლები დანახარჯი ბიზნესისთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში. უნდა და ნაკლები ფასი უფრო მიმზიდველი. თუმცა ესე ვამბობ, რომ დარწმუნებული ვარ, რომ სკეპტიკოსებს და ოპონენტებს მაინც გაუჩნდებათ კითხვა. დღის ხარჯზე მოახერხა და მოახერხეთ თქვენ უშუალოდ მოლაპარაკებებში ჩართულმა ნათიათურნავამ, რომ ის შედეგი მიგეღოთ, რაც მიიღეთ ახლა და რატომ ვერ მოახერხდა 2 წლის წინ იგივე, ვთქვათ, შედეგის მიღება. თქვენ ისაუბრეთ გუშინ პრესკონფერენციაზე, რომ საერთაშორისო ბაზარზე არსებულმა ფასებამ მნიშვნელოვანი გავლენა იქონია. ეს იყო ერთადერთი მიზეზი? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ არასწორია იმის თქმა, რომ 2 წლის წინ ვერ მოხერხდა რაღაცის გაკეთება. 2 წლის წინ ცალსახად მაქსიმუმი გააკეთა მომლაპარაკებელმა გუნდმა, რომ იმ დროისთვის არსებულ ვითარებაში, იმ დროისთვის არსებულ კონიუნქტურაში მიეღწიათ მაქსიმუმი. მაშინაც ახლა მე ციფრებს ვერ ვასახელებ ვერც მაშინდელზე და ვერც ახლანდელზე, მაგრამ შემიძლია ვთქვა, ის ფასი, რაც იყო მოლაპარაკებული საბაზრო ფასთან, მსოფლიო საბაზრო ფასთან შედარებით, იყო უკეთესი. უბრალოდ იმ დროისთვის მაინც მსოფლიო ნავთობის მსოფლიო ფასების კონიუნქტურა არ იძლეოდა საშუალებას, რომ კიდევ უფრო დაუშვათ მეტი დათმობის დატყოფნა ქონოდა გაზპრომს. ეს არის და ეს, რომ დღეს ჩვენ ვისარგებლეთ იმ კონიუნქტურით, რომ დაღმასვლა არის გარკვეული ნავთობის ფასებში, ეს მე ტრანსლირდება გაზის ფასებში და აი ამის ხარჯზე მოხდა ძირითადად რასაც ასე ვთქვათ, უკეთეს პირობების წამოღება. აქედან გამომდინარე იმ მომენტისთვისაც იყო საკმაოდ კარგი პირობები, რაც შეიძლება იმ მომენტისთვის ყოფილიყო, მაგრამ შემდეგ შეიცვალა ნავთობის ფასები და ჩვენ ახლა გარკვეულ გაუმჯობესებას მივახციეთ. გარდა მაგისა, იმ მომენტისთვის დაემთხვა, ასე ვთქვათ, ის მოლაპარაკები იმ პერიოდს, როდესაც გაზპრომმა ყველა სახელმწიფოსთან, სადაც კი ახორციელებს საკუთარი გაზის ტრანზიტს, შეცვალა პრინციპი. გადავიდა, ასე ვთქვათ, მონეტარულ პრინციპზე, უარყო ნატურით გადახდის პრინციპი და აი ამ თემამ გადაფარა აი ამ თემამ ძირითადად გადაფარა ყველა სხვა მიღწევა, რაც იმ დროინდელმა გუნდმა შეძლო და მოიტანა და მიაღწია ნამდვილად ძალიან ისეთი სკრუპულოზური და დეტალური მოლაპარაკების შედეგად. მე ამაზეც მინდა ვთქვა, ამაზეც არის ხოლმე ხშირად შეკითხვები, რომ უკვე აი რამოდენიმე წელია გაზპრომი ცალსახად მხოლოდ მონეტარული გზით ანაზღაურებას ეწევა ტრანზიტორ ქვეყნებში. ამ ტრანზიტორ ქვეყნებს შორის არის მისდამი ძალიან ლოიალური ქვეყნები, ასე ვთქვათ, მეგობრული ქვეყნები
რუსეთის მიმართ და ამ ქვეყნებსაც კი არა აქვთ რამე გამონაკლისი და რაიმე განსხვავებული მიდგომა გაზპრომის მხრიდან, ეს არის ზოგადი პრაქტიკა, ეს ზოგადი მათი მიდგომა და რა საკვირველია მოლოდინი იმისა, რომ საქართველოს ეხლა აღუდგებოდა ეს ნატურით გადახდა და რატომღაც განსხვავებულს და განსაკუთრებით შეღავათიან პირობებს შესთავაზებდა გაზპრომი რუსული სახელმწიფო კომპანია, ეს არის რბილად რომ ვთქვათ, მე ამიტობა ამაზე საუბარიც ზედმეტი. აი მაშინ უნდა დაგბადებოდა თქვენ შეკითხვა, რის სანაცვლოდ ხდება ეს. თავარია რომ ჩვენ თავარი პრინციპი დავიცავით, გავატარეთ და არასოდეს არ დავთვალოთ, ეს არის ჩვენი ენერგეტიკული დამოუკიდებლობა. ენერგეტიკული დამოუკიდებლობა სწორედ იმაში გამოიხატება, რომ ჩვენი საკუთარი სატრანზიტო აზერბაიჯანული გაზის რესურსი გვაქვს ამ მომავალი იმისთვის, რომ მოსახლეობას და ელექტროენერგიას არაფერი მიაყრდეს. მადლობა თქვენებსაც რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად საქმიანი სტუდიაში. მადლობა ამ ინფორმაციისათვის, რომელიც გაგვიზიარეთ. ნათია თურნავას ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. კიდევ ერთ თემაზე უნდა შევაჩეროთ თქვენი ყურადღება, ვიდრე შემდეგი სარეკლამო ბლოკი იქნება. Georgian Airways შეუძლია ქუთაისის აეროპორტიდან იფრინოს. ასეთი იყო გუშინ ბოლო განცხადება, რომელიც საავიაციო სფეროში გავითარებულ პროცესებს თან სდევდა. იქამდე ავიაკომპანია Georgian Airways-ის დამფუძნებელმა TAV Georgias და სახელმწიფოს შორის დადებული ხელშეკრულების გასაჯაროება ითხოვა. თამას გაიაშვილს ხელშეკრულებას კრიმინალური უწოდა და ის მიიჩნევს, რომ გადასახედია. გაიაშვილის შეფასებით მისი ოპერირების ქვეშ არსებულ აეროპორტში TAV Georgias საკმაოდ მაღალ ტარიფებს აწესებს. მოდით გადავხედოთ გუშინ გავითარებულ პროცესებს და დავას, რომელიც TAV-სა და Georgian Airways შორის ამ დროისათვის მედიისათვის გახდა ცნობილი. ის საიდუმლო ხელშეკრულება, რომელიც დადებულია და საზოგადოებას აჩვენოთ თუ რა ხელშეკრულება დადო წინამთავრობამ. ასე ქართული ავიაკომპანიის Georgian Airways-ის დამფუძნებელი სახელმწიფოსა და TAV Georgias შორის გაფორმებული ხელშეკრულების გასაჯაროებასა და მის გადახედვას ითხოვს. TAV Georgia თბილისის აეროპორტს 2005 წლიდან მართავს და ხელშეკრულების პირობებით 2027 წლამდე აქვს აქ ოპერირების უფლება. ქართულ ავიაკომპანიას TAV Georgias პირობები არ მოსწონს და მოსაკრებლებს, რომლებიც აეროპორტში არსებობს, კაბალურს უწოდებს. თამას გაიაშვილს არც აეროპორტის მმართველი კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიციების შეერა და ამბობს, რომ TAV Georgia აეროპორტში შესაბამის სერვისსა და მომსახურებას ვერ უზრუნველყოფს. ამ კომპანიას არავით არის სერიოზული ინვესტიციები, რაც ლაპარაკია 120 მილიონი დახარჯეს, არ არის დახარჯული, მე ამის გარანტიას გაძლევთ. აქ მისი ნახევარიც კი არის დახარჯული. სავალალო მდგომარეობაშია სადგომი თვითმფრინავის სადგომები, დასაფრენის ზოლი, მთლიანად აეროპორტში დაგერებულია ბებიას ნიფხავივით. თამას გაიაშვილმა და Georgian Airways-ის თანამშრომლებმა დღეს თბილისის აეროპორტთან გამაფრთხილებელი აქცია გამართეს. მათი თქმით, ტაურბან საქართველო მათ არარეალური ვალების გამო ფრენის შეზღუდვით ემუქრება. მიზეზი კი 9 მილიონ ლარიანი დავალიანებაა, რომელიც ქართულ ავიაკომპანიას TAV Georgias იმართებს. მე ვეძახი ამ მოსახლეობის ხარკს ახდევინებენ ქართულ მოსახლეობას. ავიაკომპანიის ხელმძღვანელი უარს აცხადებს 9 მილიონ ლარიანი დავალიანების დაფარვაზე და ამბობს, რომ ისინი აეროპორტის მმართველს უხდიან იმდენს, რა ხარისხის მომსახურებასაც მათგან იღებენ. მე გარუცხადე TAV Georgia საქართველოს, რომ არ იქნება გადახდილი იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის მიზნობრივი და არ არის ეს სამართლიანი მოთხოვნა. თავად TAV Urban Georgia-ში კი აცხადებენ, რომ თამას გაიაშვილს არ მოსწონს მოსაკრებლის მოცულობა, რომლის გადახდასაც გასული წლის ზაფხულში ახალი ხელშეკრულების გაფორმებისას თავად დათანხმდა. მთავარ კითხვაზე გაჩერდება თუ არა Georgian Airways-ის ფრენები დავალიანების გამო, TAV Georgia-ში აცხადებენ, რომ ფრენების შეზღუდვას არ აპირებენ და დავას სასამართლოში გააგრძელებენ. 2018 წლის ივლისიდან Georgian Airways-მა შეწყვიტა, გადახდა. ფაქტიურად ბოლო 3 თვის განმავლობაში გადაიხადა მხოლოდ 50% მომსახურების, ხოლო ის თვეები, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი ფაქტიურად არ იხდიდა. ამ პერიოდის განმავლობაში ფრენები არ გაჩერდება, ჩვენ მივმართავთ სამართლებრივად. ქართული ავიაკომპანია პროცესებში სახელმწიფოს ჩართვას ითხოვს. პრემიერ-მინისტრის თქმით კი, მხარეებს შორის დავით ეკონომიკის სამინისტრო დაინტერესდება. ეს არის დავა ორ კერძო კომპანიას შორის, მაგრამ ბუნებრივია საქმე ეხება ძალიან სენსიტიურ სექტორს, შესაბამისად იცით, რომ ეკონომიკის სამინისტრო ფარავს სწორედ ამ სექტორს და ისინი იქნებიან აქტიურად ჩართულები ამ საკითხში.
ქართული ავიაკომპანია მთავრობას სხვა სახის მხარდასჭერასაც თხოვს და სახელმწიფოს მხრიდან ავიაკომპანია ვიზი არის ხელშეწყობითაც უკმაყოფილოა. რა ფორმით ჩაერთვება პროცესში სახელმწიფო უცნობია, თუმცა მხარეებს დიდი ალბათობით მაინც სასამართლოს გზით მოუწევთ წასვლა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დიდი ბრიტანეთის პარლამენტმა პრემიერ-მინისტრ ტერეზა მეის ბრექსიტის განახლებული გეგმაც ჩაუგდო. ამ გეგმის წინააღმდეგ 391 დეპუტატმა მისცა ხმა, მხარი კი მხოლოდ 252-მა დაუჭირა. მეის წინადადებას პირველადგან 2019 წლის 15 იანვარს უყარეს. ევროკავშირში ფორმალურად დიდი ბრიტანეთი 2019 წლის 29 მარტიდან უნდა გამოვიდეს. პარლამენტის კენჭისყრის შემდეგ კი უცნობია, როგორ განვითარდება ბრექსიტისა და დიდი ბრიტანეთის ურთიერთობა სამომავლოდ, აი ამ ყველაფერზე იმ განვითარებულ პროცესებზე და შესაძლო გეგმებზე, რომელიც განიხილება მათ შორის დიდი ბრიტანეთის ნაწილში, ბუკა პეტრიაშვილი ტრადიციულად მსოფლიო როგორც ასეთის ფარგლებში დღეს მიმოიხილავს ძალიან ბევრ საინტერესო თემას და მიმართულებას და მოდით დავიწყოთ ამით. ბუკა დილამშვიდობისა. დიდი ამბავი იყო გუში. დიდი ამბავი იყო, მოკლედ ისეთ ძალიან მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რთული საყურებელი იყო ნამდვილად ხა თან მეორე სხვათა შორის ასეთ მნიშვნელოვან მომენტში ტერეზა მეის იოგებმაც ხმის იოგებმაც უმტყუნა და ხმა ჩახლეჩილი გამოდიოდა და არ წმუნებდა თავის თანამოაზრეებს, თანაპარტიელებს, რომ ხარი დაეჭირათ ბრექსიტის შეთანხმებისთვის. ამ კენჭისყრას წინ უსწრებდა მისი ბოლო დიპლომატიური აქტივობები. ის იყო გუშინ წინ იყო სტრასბურგში, მოლაპარაკებები გამართა ჟან-კლოდ იუნკერთან, ევროკომისიის სხვა წარმომადგენლებთან, მთავარ მომლაპარაკებელთან ევროკავშირის მხრიდან და თითქოს მიიღო დამატებითი სამართლებრივი გარანტიები და შეთანხმება ყველაზე მნიშვნელოვან საკითხთან მიმართებაში, ირლანდიასა და ჩრდილოეთ ირლანდიასთან მიმართებაში, იქ საზღვრის გავლებაზე და მყარი, ესე ვთქვათ, მუდმივ მოქმედი საზღვრის დაწესებასთან დაკავშირებით, მაგრამ არ აღმოჩნდა ეს საკმარისი იმისათვის, რომ დაერწმუნებინა თავისი თანაპარტიელები და თანამებრძოლები. ამას კიდევ ისიც დაემატა, რომ მისი ესე ვთქვათ გენერალური პროკურორიც გამოვიდა, მისი თანაგუნდელი გამოვიდა და მან ასევე
დაადასტურა, რომ ეს იქნება სირთულე მომავალში და არავით არის სამართლებრივი გარანტია იმისა, რომ ეს სივრცე შენარჩუნდება და დროებითი იქნება ეს ჩრდილოეთ ირლანდიასთან საზღვარი, არავით არის გარანტია არ არსებობს და ამით კიდევ უფრო მეტად დაუნდიმა სიტუაცია, დაამუქა სურათი, რა თქმა უნდა, თუმცა მიუხედავად ამისა, გამოვიდოდა ბატონი კოქსი თუ არა, მიუხედავად ამისა რეალურად წინასწარი განწყობები ცნობილი იყო, გარკვეული განცხადებებიც კეთებოდა, წინასწარი განწყობები ცნობილი იყო, რომ არ ეწერა გუშინ ტერესა მეის გამარჯვების მოპოვება. ეს არის უკვე მისი მეორე მარცხი ამ კენჭისყრის პირობებში. აქ უნდა აღინიშნოს, რომ ეხლა უკვე ტერესა მეისთან ერთად ბრიტანეთის პარლამენტის დგება ძალიან სერიოზული დილემის წინაშე. დრო რჩება ძალიან ცოტა, 29 მარტამდე არის უკვე 16 დღე დარჩენილი, რეალურად არჩევანიც ასევე არის ძალიან ცოტა. დღეს ბრიტანეთის პარლამენტში ისევ გაიმართება კენჭისყრის პროცესი და ეს კონკრეტულად მიეძღვნება მას აწყობს თუ არა, მხარს უჭერენ თუ არა ბრიტანელი კანონმდებლები ყოველგვარი შეთანხმების გარეშე დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლას. ეს შეთანხმების გარეშე დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლა არის აპოკალიფსი როგორც დიდი ბრიტანეთისთვის, ისე ევროკავშირისთვისაც. ეს არის საკუთრებით, რომლებიც ამას გულისხმობს პირველ რიგში, რომ ბიზნესებისთვის, მოქალაქეებისთვის, ესე ვთქვათ, მიმოსვლასთან დაკავშირებით, სერვისების მიმოსვლასთან, ფინანსების მიმოსვლასთან, პროდუქციის მიმოსვლასთან, ძირითადი ეს 4 ძირითადი ფასეულობა, რაზეც დგას ევროკავშირი და რაც არის მნიშვნელოვანი და განსაზღვრელი თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პრინციპები და ეს ამდენი ხნის არსებული ურთიერთობები და ურთიერთკავშირები დიდ ბრიტანეთსა და დანარჩენ ევროკავშირს შორის ასე ერთი ხელის მოსმით მოწყვეტა მოუტანს ძალიან დიდ ზიანს. ამის ფონზე რამდენად ჩანს სურათში, რომ შეიძლება დღევანდელი კენჭისყრა იყოს სწორედ ამის მხარდამჭერი? და თუ არა, ამ დარჩენილ დღეებში რა შეიძლება? მაღალი ალბათობით, ანა პარლამენტარები დღესაც უფრო მეტი, უფრო დიდი უმრავლესობით ვარს იტყვიან შეთანხმების გარეშე ევროკავშირიდან გამოსვლას. რა მოყვება ამას? ამას მოყვება ხვალ კიდევ ერთი კენჭისყრა, რომელზეც უკვე უნდა დადგეს საკითხი, მიმართოს თუ არა დიდმა ბრიტანეთმა ევროკავშირს 50-ე მუხლის, ლისაბონის შეთანხმების 50-ე მუხლის, რომელიც ეხება გასვლას, ამის ამოქმედების გახანგრძლივებასთან დაკავშირებით. აქაც არის მე უკვე შემდგომ იშლება ორი ვარიანტი, ეს არის ხანმოკლე გახანგრძლივება და მავხსნი ხარ რატომ და არის შედარებით გრძელვადიანი. მოგეხსენებათ, რომ მაისში არის ევროპარლამენტში არჩევნები. თუ ევროკავშირის 27 წევრი ქვეყანა მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ გაუხანგრძლივოს, მაშინ და გრძელვადიანად, ანუ გულისხმობს წელიწადს და კიდევ უფრო მეც, მაშინ დიდმა ბრიტანეთმა უნდა დაიწყოს მზადება ევროპარლამენტში არჩევნებში მონაწილეობისთვის მოსამზადებლად. ცოტა დრო რჩება ძალიან, მაგრამ დაუყოვნებლივ უნდა შეუდგეს ამას. თუ არა, მაშინ ეს იქნება მაქსიმუმ 1 ივლისამდე ძალიან ხანმოკლედ, თუმცა ეს არ არის საბოლოო ჯამში გამოსავალი. რისთვის მოხდება ეს გახანგრძლივება? ამ კითხვას სვავდა სხვათა შორის თვითონ ბრიტანეთის პრემიერის, რომ ამისი ახსნა ბრიტანელ პარლამენტარებს უკვე კანონმდებლებს მოუწევდა დარწმუნება ევროკავშირის დანარჩენი 27 ქვეყნის ხელმძღვანელების, რომ ეს არის აუცილებელი მაგალითად თქვა სიტყვაზე კარგი შეთანხმების მისაღწევად. ევროკავშირმა გუშინ ძალიან მკაფიოდ განაცხადა, რომ აი ყველაფერი გააკეთა, მაქსიმუმზე მეტი გააკეთა იმისათვის, რომ ეს შეთანხმება შემდგარიყო. ეხლა ბურთიც, მოედანიც, ჩოგანიც, კრიკეტის ჯოკის ყველაფერი არის ლონდონში დიდი ბრიტანეთის მხარეს და
ევროკავშირი აღარც ერთ ნაბიჯს აღარ გადადგავს, არც ამ ეგრეთ წოდებული ბექსტოპის, არც საბაჟო კავშირის ამ მიმართულებით. არავითარ ეს შანსი არ ჩდება მას შემდეგაც კი, რაც ევროკავშირის, ევროპარლამენტის არჩევნები ჩატარდება და გარკვეულწილად თანამდებობაზე მაინც ახალი ძალის გაჩენის თქვა. არაფერი მაგ შემთხვევაში არ შეიცვლება რეალურად მანდატს ძალთა ბალანსი შენარჩუნდება ძალთა ბალანსი შენარჩუნდება მემარჯვენე პარტიების სასარგებლოდ იქნება იქ რადიკალური ნაციონალისტური ჯგუფების და მაგრამ არა იმდენად რომ ძალთა ბალანსი შეიცვალოს და თავდაყირა დადგეს. აქ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი განვითარება შეიძლება იყოს, ეს არის საერთოდ ბრექსიტზე უარის თქმა. ანუ ის რისთვისაც იბრძვის ტერეზა მეი რეფერენდუმის შემდეგ და აქაც მნიშვნელოვანია როგორ მოხდება ეს. ბრიტანეთის კანონმდებლებს შეუძლიათ ერთ მნიშვნელოვნად სამართლებრივად ეს დადასტურებულია ვარი თქვან ბრექსიტზე ეს ერთი ან მეორე გზაც არსებობს ეს არის მეორე რეფერენდუმის ჩატარება. მეორე რეფერენდუმის ჩატარებას დიდი მხარდაჭერა დღის მდგომარეობით არ აქვს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ საათი მიდის დრო მიდის და საათი ციკციკებს ესე ვთქვათ და რეალურად ძალიან ცოტა დრო რჩება და ოფციებიც გამოსავალიც ძალიან ესეთი არჩევანი არის ძალიან მწირი. შესაბამისად მე მაინც ვარაუდობ რომ ალბათ უფრო ნაბიჯები გადაიდგმება გახანგრძლივებისკენ, თუმცა დაჭირდება ძალიან სერიოზული არგუმენტაცია. ეს გახანგრძლივება ევროპელი ძალიან მაღალი რანგის დიპლომატების მხრიდანაც, მაღალჩინოსნების მხრიდანაც მინიშნებებით, ანონიმურად, რა თქმა უნდა, მინიშნებებით არის რომ არის შესაძლებელი. და რაღაცა ერთგვარი ამოსუნთქვა არის, ოღონდ ძალიან ისეთი კონკრეტული პერიოდი და კონკრეტული ვადით. წინააღმდეგ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეთანხმება, რომელიც მიღწეულია ევროკავშირთან, აღარ გადაიხედება ევროკავშირმა ყველაფერი გააკეთა თავის მხრივ. არაერთხელ ხაზგასმით გუშინ ამ არჩევნების შემდეგაც კენჭისყრის შემდეგაც კი ეგრევე ეს განცხადებები გაკეთა ძალიან მაღალი დონიდან დონალდ ტუსკის მხრიდანაც გაკეთა მიშელ ბარნიე ევროკავშირის მხრიდან მომლაპარაკებლის მხრიდანაც გაკეთა რომ ეს ყველაფერი ეხლა არის ლონდონის ხელში ჩვენი მხრიდან გაკეთა ყველაფერი მაქსიმუმი იმაზე მეტი რაც შეიძლება აქ ძალიან ბევრ რამეს ეხება ფინანსებს ეხება ფრანგულ ღვინოს ყველს ჰოლანდიურს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რაც შორის გადაადგილებას რომელიც საქმიანთან და ტურისტულთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი არის ევროკავშირისა და ამ შემთხვევაში დიდი ბრიტანეთის ურთიერთობაში. იმდენად გადაჯაჭულები არიან, რა თქმა უნდა, ყველა ამ სავაჭრო, ეკონომიკურ, პოლიტიკურ უსაფრთხოების სისტემებში, რომ ესე მოწყვეტით რეალურად გაშორიშორება და აყოფა ძალიან დიდი ზიანის მომტანი იქნება ორივე მხარისთვის. ამიტომ უნდა ვივარაუდოთ ძალიან რთულია, ეხლა ერთი ძალიან კარგი შეფასება წავიკითხე, რომ ეს ეხლა დაახლოებით გავს დართის ბორდზე ის არის სროლა, თვალახვეული დაახლოებით ამას გავს პროგნოზი თუ რა მოხდება და როგორ განვითარდება რეალურად შემდგომი პროცესები დიდ ბრიტანეთსა და ევროკავშირს შორის. შეფასებების კითხვა თან ესეთი თამამი და პოლიტიკური რუსეთში ცოტა სხვაგვარად მოხდება. კონკრეტულად შეიძლება ითქვას, რომ აქ პროგნოზი მარტივი შეიძლება გახდეს, ვინ რას დაწერს, ვინ როგორ გააზიარებს და ვინ როგორ შეაფასებს, იმიტომ რომ ახალი კანონი ამოქმედება უახლოეს მომავალში, რომელთაც რუსეთმა არც მეტი არც ნაკლები გადაწყვიტა, რომ დასჯადი იყოს ხელისუფლების კრიტიკა, მათ შორის სოციალური ქსელების პოსტებში. ამას მოყვა საპროტესტო აქციები. ფლად პირდაპირ ასე არ მიუღიათ და მშვიდეთ, მაგრამ რეალურად რისი შემცვლელი შეიძლება გახდეს, არ ვიცი ახლა. რართული სათქმელია, მაგრამ ცენზურა მყარდება, ცენზურა ძლიერდება, ესე ვთქვათ, რკინის ხელი რეალურად რუსეთში არსებულ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას, რეალურად ვლადიმერ პუტინის რეიტინგის ვარდნას, ეს ყველაფერი ამ ყველაფერს მივყავართ იქითკენ, რომ რუსეთის ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ მაქსიმალურად მოუჭიროს ყულფს რუსეთის მოქალაქეებს, მოსახლეობას, რათა მათ
შეეზღუდოთ გამოთქმის შესაძლებლობა. ის კანონპროექტი, რომელზეც შენი საუბრი, ანა, ეს არის ერთი ნაწილი, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დამაზიანებელი რუსეთისთვის. აქ არის ძალიან საინტერესო მომენტები, რომ ოფიციალურად დარეგისტრირებულ საინფორმაციო უწყებებს, სააგენტოებს ფაქტიურად იგულისხმება სახელმწიფო სააგენტოებს ეგრეთ წოდებული fake news-ის გაპარვის შემთხვევაში მიეცემათ ამ news-ის გამოსწორების შესაძლებლობა და ისინი არ დაიჯებიან თეკანონის თელი სიმკაცრით განსხვავებით მოქალაქეებისგან, განსხვავებით არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, განსხვავებით ყველა განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანებისგან, რომელიც სიმართლეს გააზიარებს, თქვათ, იგივე ინტერნეტში. აქვე ასევე იგრძალება ხელისუფლების მიმართ შეურაცხყოფელი გამონათქვამები და კანონით დაიჯება ეს გამონათქვამები. ამის შემდგომი განვითარება უკვე ესეთი გვირგვინი ამ ცენზურის, ესე ვთქვათ, დაკანონების და საბჭოთა კავშირში დაბრუნების იყო ინტერნეტის, რუსული ინტერნეტის გლობალური ქსელიდან გამორთვის შესახებ კანონპროექტი. მე გულწრფელად გეტყვით, რომ სულ მაინც რაღაც მეგონა, რომ ეს რაღაცა უფრო ამ პროპაგანდის მორევში ეს რაღაცა ეს არის ინფორმაცია, რომელიც საბოლოო ჯამში ასეთ სახეს და ალტერნატიული რეალობა იქნება. არ მიიღებს, მაგრამ რუნეტი იგივე დამოუკიდებელი მომხმარებლები ჩებურაშკასაც მოიხსენიებენ და ჩებუნეთს უძახიან უკვე ამ რუნეტს შეიძლება გამოეთიშოს მსოფლიოს. არგუმენტი სენატორების, რომლებმაც შეიტანეს კლიშასი, ლუგოვოი, რომლებმაც შეიტანეს ეს კანონპროექტი ფედერაციის საბჭოში არის ცინიზმის ქვას ხეთქავს ეს არის სამამულო ინტერნეტის დაცვა წლების განმავლობაში დაგეგმილი ჰაკერული თავდასხმებისგან, რომელსაც ამზადებს ესე ვთქვათ დასავლეთი კაპიტალისტები და ასე შემდეგ. ამ დროს დღეს გამოქვეყნდა სხვათა შორის ესტონეთის სადაზვერვო სამსახურის ანგარიში, რომ მთელი სვლით მიმდინარეობს მზადება ევროპარლამენტის მაისის არჩევნებში რუსეთის მხრიდან შესაძლო ჩარევისთვის, რომ ნაციონალისტურ პოპულისტურმა ძალებმა უფრო მეტი ადგილები მოიპოვონ. უფრო მეტიც ამ კანონპროექტის, ესე ვთქვათ, პირველი განხილვით მიღების შემდეგ და აქ არის ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ელემენტი, რაც არის განუყოფელი ნაწილი რუსეთთან ყველაფერი დაკავშირებული, ეს არის რომ ამ რუნეტის ინდივიდუალიზაციისთვის გამოყოფილი იქნება ათეულობით მილიარდი რუბლი. არის საფუძვლიანი ეჭვი, მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ საფუძვლიანი და ეს არ არის ჩემი მოსაზრება და მხოლოდ ჩემი აზრი, რომ ამ ათობით მილიარდი რუბლიდან ძალიან ბევრი ათობით მილიარდი რუბლი წავა არა მიზნობრივად, არა დანიშნულებისამებრ. თუმცა დროს არ კარგავს რუსეთის თავდაცვის სამინისტრო, შოიგუმ რუსეთის თავდაცვის მინისტრმა უკვე მიიღო გადაწყვეტილება რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ გაცა განკარგულება არქტიკის, ესე ვთქვათ, არქტიკაზე უნდა გადაჭიმონ ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელი, რომელიც არ იქნება მიერთებული მსოფლიოს არც ერთ დაკონტაქტებული არც ერთ ინტერნეტო საშუალებასთან, ესე ვთქვათ, და იქნება მხოლოდ ინდივიდუალურად მიმული და ინფორმაცია შეინახება რუსეთის თავდაცვის სამინისტროს სერვერებზე. ეს არის პირველი ნაბიჯი, შოიგუ ამ საქმეში პიონერია, ნამდვილად პირველი ნაბიჯი, რეალურად ისეთი პირი უჩანს, რომ ეს განხორციელდება. ეს რეალობა სრული სერიოზულობით მიდის, სრული სვლით მიდის ამ მიმართულებით მუშაობა. უნდა აღინიშნოს სხვათა შორის, რომ 15,000 კაცი გამოვიდა, უფრო მეტი გამოვიდა ამ საპროტესტო აქციაზე, ვიდრე პენსიის საპენსიო რეფორმის გაპროტესტებისასაც. 15,000 ადამიანი არა მხოლოდ რუსეთისთვის და მოსკოვისთვის არ არის სერიოზული ის რიცხვი და ის რაოდენობა ადამიანების, რომელიც
გადააფიქრებინებს რუსული მილიცია იქცეოდა ტრადიციების საუკეთესო ტრადიციების დაცვით დააკავეს 30-მდე დემონსტრანტი იქ იყო ძალიან ისეთი თქვა იუმორნარევით შეძახილებით ბუნებრივია მაგრამ ერთნიშნულოვნად უნდა აღინიშნოს რომ იქაც ხაზგასმით აღინიშნა და არ შემიძლია არ დავეთანხმო მათ რომ ჩრდილოეთ კორეისკენ მიდის წყობრი ნაბიჯით მიდის რუსეთი აი ამ ცენზურის კანონების ცენზურის განმტკიცების და ეხლა ბოლოს ხო ცოტა უფრო აგრესიულად საერთაშორისო ასპარეზისკენ რა თქმა უნდა აქტიურად აგრძელებს ვენესუელაში საკუთარი ინტერესების რაღაცა შორიდან და ახლიდან მართვის პროცესს სადაც საკმაოდ დაძაბული არის ვითარება ვენესუელასთან მიმართებაში ზუსტად რუსეთთან კონტექსტში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ გააკრიტიკა რუსეთი რომ რუსეთი ხელს უწყობს ამერიკული სანქციების გვერდის ავლით ვენესუელური ნავთობის შეძენას კონკრეტულად ეს კრიტიკა ეხებოდა როსნეფტს რომლის ხელმძღვანელი იგორ სეჩინი არის განუყრელი ესე ვთქვათ მარჯვენა ხელი ან ნამდვილად ერთ-ერთი შტოარი მნიშვნელოვანი ძალიან პუტინის იერარქიაში და სახელმწიფო ვერტიკალში ეგრევე მიცა რეაქცია როსნეფტმაც რა თქმა უნდა და მათ აღნიშნეს რომ ეს ყველაფერი ეს შესყიდვები არის სანქციებამდე შეთანხმებული ხელმოწერილი და ისინი მართლები არიან და ვერაფრით ვერ დაარღვევენ ამ შეთანხმებას. ამასობაში რეალურად უკვე მერამდენი დღეა ვენესუელაში არის ელექტროენერგიის კრიზისი თვითონ დედაქალაქში, კარაკასში და ძალიან ბევრ ქალაქებში არის სრული ბლეკაუთი, ანუ ჩვენი 90-იანების ბედი გაიზიარეს გაჭირებულმა ვენესუელელებმა იქაური მეცხრე ბლოკის გათიშვას და დახაკვას აბრალებს ვენესუელის გენერალური პროკურორი გარდამავალ პრეზიდენტს ხუან გუაიდოს და მის წინააღმდეგ აღიძრა სისხლის სამართლის საქმეს დაიწყო გამოძიებაც მადურო უფრო შორს წავიდა და ამერიკის შეერთებულ შტატებს ადანაშაულებს ამ შუქის ესე ვთქვათ ელექტრიფიკაციის გათიშვაში და იძახის რომ ვენესუელა მაინც გაუძლებს ამ კრიზისს თუმცა ქუჩაში და ვენესუელაში უშუალოდ მდგომარეობა ყოველ დღითი დღე უფრო მძიმდება, უფრო უარესდება, იმიტომ რომ უშუქობის პირობებში, ისედაც ძალიან მძიმე ეკონომიკური მდგომარეობის პირობებში რეალურად იზრდება ეგ ძარცვები, მკვლელობები, ადამიანებს 엘ემენტარულად მართლაც გადარჩენის საკითხი ამოძრავებთ, დღის წესრიგი ამოძრავებთ და რამდენად და სადამდე გაგრძელდება ეს ყველაფერი, გუაიდო მოუწოდებს მის მხარდამჭერებს აქტიური დემონსტრაციებისკენ ეს გაძლებაზე არის ბრძოლა გაძლებაზე იმიტომ რომ გუაიდო მოუწოდებს რომ ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები მადურო არც ერთ შემთხვევაში ამ წინადადებას არ იღებს ამასობაში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა განაცხადა რომ დარჩენილი ნაწილიც მისი დიპლომატების და ტექნიკური პერსონალიც ასევე დატოვებს ვენესუელას ცოტა ხნით ადრე ვენესუელა მიიღო გადაწყვეტილება გერმანიის ელჩის გაძევებაზე ქვეყნიდან იმიტომ რომ ის მონაწილეობდა მადუროს უკაცრავად გუაიდოს ქვეყანაში დაბრუნების ამ პროცესში და დეტალებში და დახვედრაში და შესაბამისად ეს დაძაბულობა რეალურად რაღაცა ეტაპზე აუცილებლად მიაღწევს კულმინაციას ამ მასობაში ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან წესდება სანქციები ვენესუელელის სამხედროების მათი ოჯახების და ვენესუელის მაღალჩინოსნებთან მიმართებაში აქტიურ სამხედრო ჩარევასთან დაკავშირებით ჯერ არავითარი გადაწყვეტილება მიღებული არ არის, თუმცა ეროვნული უსაფრთხოების უშიშროების მრჩეველი დონალდ ტრამპის მრჩეველი ჯონ ბოლტონი არანაკლებ აქტიურია მის ბოსზე, ხელმძღვანელზე, ტვიტერზე
ის ფაქტიურად აი წუთობრივად და საათობრივად წერს გაფრთხილებებს ვენესუელის ხელისუფლების, სამხედროების და უსაფრთხოების სამსახურების მიმართ, რომ თუ კი რაიმე მოქმედება იქნება განხორციელებული ოპოზიციის ლიდერის გვაიდოს წინააღმდეგ, დაუყოვნებლივ იქნება ძალიან კაცრი და ძალიან ხისტი რეაგირება საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ეს არის ძალიან ისეთი ცხელი პროცესი, რომელსაც უნდა ვადევნოთ თვალყური აუცილებლად. მიუხედავად იმისა, ჩემს მეგობრებს მიმართა ადარდებთ თუ არა ვენესუელის პრობლემა უფრო მეტად თუ ბაგრატიონების ურთიერთობებში გარკვევა. და გამოუკლოველ დნმ-ით ვადებთ პირობას, რომ მათ შორის ვენესუელასთან დაკავშირებითაც რა თქმა უნდა მსოფლიო როგორც ასეთი ალექსი პეტრიაშვილთან ერთად მუდმივად საინტერესო სიახლეებს შემოგთავაზებთ საქმიანი დილის ეთერში. მადლობა ფუკა კიდევ ერთხელ საინტერესო მიმოხილვისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. B2C წერტილი ეს არის ელექტრონული კომერციის პლატფორმა, რომელიც საშუალებას აძლევს ნებისმიერ მეწარმეს ძალიან მარტივად დამოუკიდებლად შექმნას სრულყოფილი ონლაინ მაღაზია და თანამედროვე ინოვაციური ტექნოლოგიების საშუალებით ახალ საფეხურზე გადაიყვანოს მთლიანად მომხმარებელთან ურთიერთობის პროცესი. მათ შორის მარკეტინგი, პროდუქციის კატალოგიზაცია, გაყიდვები, ლოჯისტიკა და მიწოდება. როგორ შევქმნათ B2C საშუალებით ონლაინ მაღაზია და რა არის ამ პლატფორმის უპირატესობა? მარიამ ადამია გაგვარკვევს ახლა სტუმრებთან ერთად დეტალებში. მარიამ დილამშვიდობი. Დილამშვიდობის. ანა, ვიდრე ონლაინ მაღაზიის შექმნის უპირატესობებზე ვისაუბრებ სტუმრებთან ერთად, მანამდე სტატისტიკას გადავხედოთ, რომლის თანახმადაც საქართველოში და ამიერკავკასიაში მცირე და საშუალო ბიზნესის 1%-ზე ნაკლები ყიდის პროდუქციას ონლაინ, მაშინ როდესაც გლობალურად ეს მაჩვენებელი 11.9%-ია. მთავარი ბარიერი კი რაც ხელს უშლის ელექტრონული კომერციის განვითარებას საქართველოში და რეგიონებში, ეს არის ონლაინ მაღაზიის დეველოპმენტის ხარჯები, მიწოდების სერვისის უზრუნველყოფა, ვებ უსაფრთხოების ხარჯები, ონლაინ გადასახადების ინტეგრაცია და სისტემის მუდმივი განახლების საჭიროება. სწორედ ამ გამოწვევებისა და რისკ ფაქტორების გათვალისწინებით ბაზარზე შემოდის ახალი ელექტრონული კომერციის პლატფორმა, რომელიც ნებისმიერ მეწარმეს შესაძლებლობას აძლევს დამოუკიდებლად 5 წუთში შექმნას სრულყოფილი ონლაინ მაღაზია ყოველგვარი საწყისი ინვესტიციის გარეშე და სრულად მორგებულია საქართველოს ბაზარზე. უფრო დეტალურად კი თემაზე B2C-ის დამფუძნებელი კეთი ვაჩიბერიძე და მისი პარტნიორი ალექსი ცინცაძე ისაუბრებენ. დილამშვიდობისა. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში დავიწყოთ რა არის მისი მთავარი უპირატესობა გულისხმობ B2C-ს და როგორ უწევს ის კონკურენციას დეველოპერებს. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ჩვენი პლატფორმა, როგორც აღვნიშნეთ, ინოვაციური ტექნოლოგიებით ხასიათდება და კონკურენტული პირობები, რომელიც დღეს ბაზარზე არსებობს, შეიძლება ვთქვათ, რომ ფაქტიურად აღარ არსებობს ჩვენი პლატფორმის საშუალებით, რადგან ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებელს, რაც თავია დაბალდანახარჯებს, დროის სიმცირეს მეწარმეს შეუძლია სულ რაღაც 5 წუთში შექმნას ონლაინ მაღაზია, ატვირთოს თავის პროდუქცია, ფასები და დაიწყოს ვაჭრობა და რაც მთავარია არის სრული სერვისების ინტეგრაცია, რაც ადგილობრივ მეწარმეებს აქვს მოთხოვნები. ამასთან უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ მსოფლიო კონკურენტებთან შედარებით ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ თანამშრომლობთ უკვე ქართულ ბანკებთან, ასევე საქართველოს პოსტასთან, დავაერთეთ ის ძირითადი სერვისები, რომლებიც მეწარმეებს დღეს სჭირდებათ. ამით უწევთ კონკურენციას ჩვენ გლობალურ კონკურენტებს, ხოლო დეველოპერებთან მიმართებაში, როგორც უკვე აღნიშნე, ის მთავარი ფაქტორები, როგორც არის დანახარჯები, დროის ფაქტორი, პროცესების მართვის სიმარტივე, ეს არის უმთავრესი როგორც მეწარმეებისთვის, ასევე ჩვენთვის კონკურენტულ. დღეს რა ეტაპზეა პლატფორმა და რა არის მთავარი გამოწვევა დღეს ქართულ ბაზარზე? ჩვენ პლატფორმა 2018 წლის ნოემბერში გავუშვით ბაზარზე, ასე რომ ვთქვათ. საკმაოდ დიდი წარმატებით ავითვისეთ ბაზარი, უკვე დაახლოებით 30-მდე მაღაზია არის შექმნილი, რომელიც ოპერირებს, თუმცა 200-მდე დაინტერესებული მომხმარებელი არის უკვე დარეგისტრირებული და მიმდინარეობს მაღაზიების შექმნის პროცესი. ასე რომ შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ დიდი ინტერესია ქართული სამეწარმეო ბაზრის მხრიდან. როგორ ხდება ლოჯისტიკა, მიწოდება, გადახდა, ანუ რეგისტრაცია როგორ ხდება, რა ფორმით ხდება საიტზე? პროცესი ძალიან მარტივი. ანუ იმისთვის რომ მაღაზია შექმნათ, ჭირდება მომხმარებელს მოიფროს მარტო იმის სახელი, მაღაზიის, კონდეს მოქმედი ელექტრონული პოსტა,
და всё, ეგ არის, მეტი არაფერი. ანუ ისეთი რამ რაც აი დომენსაც კი ჩვენ თვითონ ვაჩუქებთ, თუ მას დაჭირდება, ოღონდ ეს იქნება სუბდომენი და ნებისმიერ დომენზე შეუძლია მომხმარებელმა წაიღოს ეს თავის მაღაზია და სადაც უნდა გადაიტანოს, ასე ვთქვათ, ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ ეს მაღაზია იქნება გამართული და ჩვენი პლატფორმის მეშვეობით ეს ხდება ამისი მართვა ნებისმიერ შემთხვევაში. იმისთვის რომ მაღაზია დაარეგისტროს და ბიზნესი, ასე ვთქვათ, ციფრულ ეტაპზე გადაიყვანოს, მოქმედმა ან სტარტაპმა დაიწყოს გაყიდვები, ჭირდება მხოლოდ პროდუქტი. ანუ და ფასები. ეგ არის ძირითადად, რასაც ასე ვთქვათ, ვითხოვთ რა, ეს არის მინიმალური მოთხოვნა ბიზნესს, რომ დაწყო პროდუქტი აუცილებლად უნდა ქონდეს. დანარჩენი ყველაფერს უზრუნველყოფას ჩვენ ვაკეთებთ ჩვენი პლატფორმის მეშვეობით. აი ერთმანეთს რომ შევადაროთ, რით განსხვავდება და რატომ უნდა მოგმართოს მეწარმემ მოგმართოთ თქვენ, ანუ B2C-ს და არა დეველოპერს, რომ შექმნას და საიტი საკუთარი. ამ შემთხვევაში მე გავაფიქსირო, რომ ჩვენ არ ვართ კონკურენტები დეველოპერული კომპანიის, ეს უპირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, ჩვენ ორივე საქმეს ვემსახურებით, ანუ ვანვითარებთ ამ ბაზარს, რომელიც ჯერ კიდევ როგორც თქვენ საუბარში ახსენეთ სტატისტიკიდან ჩანს, რომ ჯერ მხოლოდ საწყის ფაზაშია რა, მაშინ როცა მსოფლიოში მაჩვენებელი გვაქვს, რომ საცალო გაყიდვების 13%-მდე უკვე ონლაინ ხდება, საქართველოში 1%-ზე ნაკლებია ეს ციფრი. ანუ პრინციპში გამოდის, რომ ძალიან ბევრი საქმე გვაქვს ჩვენ და დეველოპერებს ერთდროულად გასაკეთებელი იმისთვის, რომ ეს მაჩვენებელი ავწიოთ. რაც შეეხება ჩვენს უპირატესობებს, უპირველეს ყოვლისა ეს არის უპირატესობა ბიუჯეტში. ერთ შემთხვევაში, როდესაც უნდა შექმნა ონლაინ მაღაზია, საკმაოდ დიდი ხარჯი, ანუ სადღაც ამ მასშტაბის ონლაინ მაღაზია რო დაუკვეთო, სადღაც დაგჭირდება ალბათ 10,000 ლარის პარალელში, მასე როდესაც ჩვენთან ამის ღირებულება არის ყოველთვიური 99 ლარი. მარტივად ძალიან. იმისთვის რომ პლატფორმა შექმნა შენ თვითონ დაახლოებით დრო მეწარმეს ჭირდება სადაც 3 თვემდე. მაშინ როცა ჩვენ შემთხვევაში ეს ხდება 5 წუთში. რომ დაერთო პრობლემა არის ასევე დაერთება ისეთი სერვისები, სადაც ონლაინ გადახდები, ლოჯისტიკის უზრუნველყოფა, ეს ყოველთვის პრობლემა იყო. ეს ჩვენ მოაგვარეთ ძალიან მარტივად. ჩვენთან შესაძლებელია ნებისმიერი ტიპის ბარათის გადახდის დაერთება, შეიძლება PayPal-იც დაერთოს და გლობალურ ბაზარზე გავიდეს, ესე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენმა მომხმარებელმა. რაც შეეხება ლოჯისტიკას, შეიძლება მომხმარებელმა აირჩიოს ოპცია, რომ მე თვითონ გავაკეთებ ჩემი ძალებით ლოჯისტიკას, ან მოდით თქვენ გაგვიკეთეთ ეს. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მოგვანდობს ამის კეთებას, ჩვენი პარტნიორი არის საქართველოს პოსტა, ჩაშენებულია მასში ეს სერვისები, უკვე პლატფორმაში შეიძლება უბრალოდ ერთი მოფწიჩვით აირჩიოს ეს სერვისი, ფონდება კონტრაქტი, ეს ყველაფერი ავტომატურად ყველაფერი. აბსოლუტურად უსაფრთხოა, თან ყველაზე კარგი რა რომ მომხმარებელი საბოლოო მომხმარებელი, ანუ ამ მაღაზიის მომხმარებელი იქ რეპორტს იღებს, რომ შენ პროდუქტი გამოვიდა გზაში, ანუ ასე შემდეგ, ანუ ყველაფერი ამის ტრეკინგის საშუალებაც არსებობს. კი ბატონო, სრულად ყველაფერი ნებისმიერი რასაც მიიღებდა ეს მომხმარებელი, ანუ ეს ბიზნესი, ან დიდი დანახარჯებით, დროით და ასე შემდეგ, ყველაფერს იღებს ძალიან მარტივად, ძალიან სწრაფად და მაქსიმალურად მასზე მორგებული პირობებით. და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რომ ჩვენ მიზანი რაც დავისახეთ, იყო ის, რომ არ იყოს საჭირო ადმინისტრირებისთვის რაც სპეციალური კადრები არ ჭირდებოდეს, ანუ საიტის ადმინისტრატორის აყვანა არ ჭირდებოდეს მეწარმეს. ეს იმდენად გამამარტივეთ პროცესი, რომ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ან Facebook-ში გვერდი აქვს, ან მეილი შეუძლია რომ თავისით ეს ყველაფერი გააკეთოს და გამართოს. რამდენად ამართლებს საიტი მეწარმის თვალსაზრისით, ანუ მეწარმეობას ზრდის თუ არა? ანუ ერთი ის რომ ამართლებს, ამაზე მეტყოლებს, რომ ციფრები რაღაც კატასტროფულად სწრაფად იზრდება, რეგისტრირებული მომხმარებლების რაოდენობა, ტრანზაქციების რაოდენობა და უკვე ეს ჩვენი მაღაზიები, რომელიც ჩვენ ძალიან ვამაყობთ, რომ ისინი უკვე ძალიან საკმაოდ სოლიდურ ფულს აკეთებენ ინტერნეტში უკვე და ეს ძალიან მოგწონს ჩვენ. ეს რატო რეალურად ყველა ხედავს, რომ აქ არის მომავალი რა, ანუ შეიძლება დაზოგო ხარჯი, გახვიდე დიდი რაოდენობის კლიენტზე, ანუ არ ხარ შეზღუდული არაფრით. და ამ შესაძლებლობას როცა ხედავს ბიზნესი, ну ძალიან კარგად იღებს ასე ვთქვათ ამას. ანუ ბაზარი მზად არის, ქართული ბაზარი და არა მარტო ქართული ბაზარი, ჩვენ ვაპარაკობთ ამიერკავკასიაზე, ზოგადად მზად არის იმის რომ მიიღოს ეს პროდუქტი და ჩაერთოს ასე ვთქვათ ამ ელექტრონული კომერციის ფერხულში. ანუ ეს ყველანაირი ამის წინაპირობა არსებობს. თქვენ როგორც B2C-ის წარმომადგენლები როგორ ხედავთ ამ მიმართულების გაძლიერებას იმისთვის რომ უფრო ჭიდროდ მოიგიდოთ ფეხი თუნდაც ადგილობრივ ბაზარზე ასევე გლობალურ მასშტაბში? პირველი თემა რაც იყო მოხსენით, ანუ ყველანაირი
ბარიერი. ვაკეთებთ, ანუ ჩვენი მიზანი ერთია, ერთი რომ გავზარდოთ მომხმარებლის ცნობიერება და სურვილი იმისა, რომ დაიწყონ ამ მიმართულებით ვაჭრობა და ვანახოთ ყველა ის უპირატესობა, რომელიც მას აქვს, ანუ გავზარდოთ რიჩი, ასე ვთქვათ და ამ მიმართულებით ცნობადობა და მეორე არის ის, რომ ყოველდღიურად ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტად დავხვეწოთ, გავამარტივოთ და უფრო ოპტიმიზებული გავხადოთ ჩვენი პლატფორმა. აი რას გულისხმობ, თუნდაც რომ ყოველთვიურად ვამატებთ ახალ დიზაინის ტემპლეიტს, ანუ ვცდილობთ რომ მოვარგოთ დიზაინი ინდუსტრიაზე, ანუ რომ მოდის მომხმარებელი და აკეთებს ტანსაცმლის მაღაზიას, ეთუს იმას განსხვავებული დიზაინი, როცა ტექნიკის მაღაზიას აკეთებს სხვა. ან თქვენ გაქვთ დიზაინები მზად, როგორც მივხვდი და ანუ თვითონ არ ქმნის მეწარმე დიზაინს. ეს დიზაინები არსებობს მზად, თუმცა მეწარმეს თავადაც შეუძლია შეიტანოს რაღაც კონკრეტული ცვლილებები, შეარჩიოს მისთვის სასურველი ფორმა და ასე შემდეგ. იქ საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი ონლაინ მაღაზიის მართვის პროცესში, რადგან აუცილებლად უნდა დავაყნოთ მომხმარებლის ჩვევებს ამ მიმართულებით, აი როგორი არის სტანდარტები მსოფლიო ლიდერ ელექტრონულ მაღაზიებზე და ელექტრონულ კომერციებზე და ჩვენ ზუსტად ამის საშუალებას ვაძლევთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ არის კონკრეტული ტემპლეიტები, ასე ვთქვათ, დიზაინის ამ დიზაინშივე მას შეუძლია რაღაც მოდიფიკაციები გააკეთოს და შეგვიძლია ზუსტად ის მორგებული, რაც მის პროდუქტს და ასევე იმ მომხმარებელს, რომელიც ამ პროდუქტს ყიდულობს, შესაბამისი მაღაზია დაახვედროს საიტის ვიზიტის დროს. ტენდენცია როგორი არის იმატებს ვაჭრობა ონლაინ სივრცეში თუ ჯერჯერობით ისევ პასიურობენ? მსოფლიო ბაზარზე როგორც თქვენ ახსენეთ, ეს მაჩვენებელი ძალიან მზარდია. საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ დაბალია, რა თქმა უნდა იზრდება, იმატებს და გავს იმ ტენდენციას, რაც მსოფლიოშია, რა თქმა უნდა. თუმცა ტემპი არ არის ისეთი სწრაფი. სწორედ ამ ტემპის აჩქარებას და ამ ონლაინ ვაჭრობის ბაზრის გაზრდას ვცდილობთ ჩვენ და ჩვენ ერთ-ერთ მიზანს ეს წარმოადგენს. კი ბატონო, ანუ იდეაში ის რომ თუნდაც რო გავითვალისწინოთ რა, აი ჩვენ ანუ დეველოპერული კომპანია, ჩვენც მაგალითად დეველოპერული კომპანია ვართ, თუმცა ეს პროდუქტი შევქმნით. გვაქვს რომ ვამაყობ და ჩვენ დეველოპერ კომპანიები ამაყობენ, რომ ჩვენ კარიერის 4 წლის განმავლობაში ჩვენ გაკეთებული გვაქვს 50 ონლაინ მაღაზია, ასეთი და ჩვენ რაღაც ამ პლატფორმაზე 3 თვეში გაკეთდა 30. ანუ უკვე ეს ციფრი მეტყველებს იმაზე, რომ თუ ბარიერს მოხსნით, თუ შესაძლებლობას მიცემ და ყველანაირ შეზღუდვა მოხსნილ იქნება, ინტერესი არსებობს და ის ციფრები, ის დამატებითი თანხა და ის დამატებითი შემოსავალი, რასაც აგენერირებენ ის ჩვენი პარტნიორი კომპანიები, ეს პარტნიორი კომპანიები დარეგისტრირებული არიან როგორც სტარტაპები, ასევე არიან საკმაოდ 9 და 10 წლის ისტორიის და რამოდენიმე მილიონიანი ბრუნვის მქონე კომპანიაც არის ჩვენი პარტნიორი, რომელიც იქ მუშაობს და უკვე საკმაოდ წარმატებულია. ანუ იდეაში ეს ყველაფერი თავარი რა არის? მემსახურებით იმ მიზანს, რომ გადავიყვანოთ და დავაახლოთ იმ სტანდარტებზე, რაც არსებობს. და ეს ტენდენციაც მაგაზე მეტყველებს, რომ კომპანიები და მეწარმეები დაინტერესებულები არიან. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, მეწარმეს გისურვებთ. მე მაყურებელს შევხსენებ, რომ ქეთი ვაჭბერძე B2C-ის დამფუძნებელი და ალექსანდრე ცინცაძე B2C-ის პარტნიორი იყვნენ ჩვენთან სტუმრად. ეს არის ელექტრონული კომერციის პლატფორმა, რომელიც დაგეხმარებათ საკუთარი პროდუქცია გადაიტანოთ ონლაინში და ივაჭროთ ონლაინ. მადლობა მარიამ შენ სტუმრების წარდგენისათვის, მათი მასპინძლობისათვის და საინტერესო საუბრისათვის, რა თქმა უნდა, სტუმრებს. სულ ცოტა ხნის წინ გამოცემა Forbes-მა კი ყველაზე მდიდარი ადამიანების 2019 წლის რეიტინგი გამოაქვეყნა საერთო ჯამში. ამ რეიტინგში 2153 ადამიანია მოხვედრილი, საიდანაც 551 მილიარდერი ცხოვრებას მსოფლიოს 10 ქალაქში ამჯობინებს. მათი საერთო ქონება კი 2 ტრილიონ 300 მილიარდია. სად ცხოვრობენ ყველაზე მდიდარი ადამიანები? ანუკა ჯოხაძემ მოიკითხა და ერთ სიუჟეტში შეკრა ინფორმაცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ლონდონი იმ ქალაქებიდან ერთ-ერთი აღმოჩნდა, რომელსაც მილიარდერების საცხოვრებლად ირჩევენ. ქალაქში 55 მილიარდერი ცხოვრობს, მათგან კი უმდიდრესი რუსული კომპანიის ალფა ჯგუფის დამფუძნებელი მიხაილ ფრიდმანია, რომელიც 15 მილიარდი ამერიკული დოლარის მფლობელია. ქალაქში მცხოვრები 55 მილიარდერიდან დიდი ბრიტანეთის მოქალაქე მხოლოდ 20-ია. დანარჩენი 35 კი ისეთი ქვეყნების წარმომადგენლები არიან, როგორებიცაა ინდოეთი, ისლანდია და რუსეთი.
აღმოჩნდა, რომ მილიარდერები საცხოვრებლად პეკინსაც ირჩევენ. ამ ქალაქში ყველაზე მდიდარი ადამიანი ვანჯელინია, რომელიც კომერციული უძრავი ქონების დეველოპერია. მისი ქონება 22 მილიარდ 600 მილიონი ამერიკული დოლარია. ამავე ქალაქში ჩინეთის ორი ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერიც ცხოვრობს, რომლებმაც გამდიდრება ინტერნეტის საშუალებით მოახერხეს. ჩინეთის დედაქალაქში 17 მილიარდერი ცხოვრობს, რომლებმაც თანხების მობილიზება ტექნოლოგიური კომპანიების მეშვეობით შეძლეს, ხოლო იქ ცხოვრებმა კიდევ 12 მილიარდერმა შემოსავლები უძრავი ქონების ბიზნესიდან მიიღო. რუსი მილიარდერების დაახლოებით 80% მოსკოვში ცხოვრობს, მათგან კი ყველაზე მდიდარი ლეონიდ მიხალსონია, რომელიც კომპანია ნოვატეკის აღმასრულებელი დირექტორია, მისი ქონება კი 24 მილიარდი ამერიკული დოლარის ტოლია. მოსკოვში მდიდარი ადამიანების რაოდენობა 71-ს უტოლდება. ჰონკონგს კი 79 მილიარდერი ჰყავს, სიას 2018 წლიდან კიდევ ორი ახალი მდიდარი ადამიანი შეემატა. ყველაზე მდიდარი ჰონკონგში ლიკაშინია, რომელმაც კომპანია ჩენკონგი დააარსა. ის დღეისთვის არა მარტო ვაჭრობითაა დაკავებული, არამედ უძრავი ქონებით, სასტუმროების საქმით და ინფორმაციული ტექნოლოგიებითაც. მისი საერთო ქონება ბოლო ინფორმაციით 31 მილიარდ 700 მილიონი ამერიკული დოლარია. მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის დროს ჰონკონგში ფასები 4-ჯერ გაიზარდა, თუმცა ქალაქში მაცხოვრებელმა მილიარდერებმა ამის მიუხედავად თავისი ქონების გაზრდა მაინც მოახერხეს, რაც სწრაფად მზარდმა ბაზარმა უზრუნველყო. ყველაზე მეტი მილიარდერი კი ნიუ-იორკში ცხოვრობს, მათი საერთო რაოდენობა 84-ია. უმდიდრესი კი საინფორმაციო სააგენტო ბლუმბერგის დამფუძნებელია, რომლის ქონებაც 45 მილიარდ 500 მილიონი ამერიკული დოლარია. ზოგიერთი ნიუ-იორკში მცხოვრები მილიარდერი ამ ქალაქში დაიბადა, მათ რიცხვში კოსმეტიკური იმპერიის, ესტე ლაუდერის მემკვიდრე რონალ ლაუდერი და JP მორგანის აღმასრულებელი დირექტორი ჯეინ დეიმონია. Forbes-მა საერთო რეიტინგში სულ 10 ქალაქი გამოავლინა, რომელსაც მსოფლიოს მდიდარი ადამიანების საცხოვრებლად ირჩევენ. ბოლო ადგილებს კი მუმბაი, სეული, შენჟენი, სან-ფრანცისკო და შანხაი ნაწილებენ. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ოთარ დანელიას განცხადებით, მიწის მორატორიუმმა სოფლის მეურნეობაში ინვესტიციები მნიშვნელოვნად შეაფერხა, რის გამოც ამ დარგში დაახლოებით 200 მილიონი ლარით ნაკლებია შემოსული. ეს დროებითი იყო და ამ მოკლე ვადაში შედეგი ანუ ზარალი ფაქტობრივად დაცვლილია. პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ კი ახალი კონსტიტუცია ამოქმედა, რომელიც სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების უცხოეთის მოქალაქეებზე გასხვავებაზე შეზღუდვას ითვალისწინებს. ახალი კონსტიტუციით სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა, როგორც
განსაკუთრებული მნიშვნელობის რესურსი შეიძლება იყოს მხოლოდ სახელმწიფოს, თვითმმართველი ერთეულის, საქართველოს მოქალაქის ან საქართველოს მოქალაქეთა გაერთიანების საკუთრებაში. გამონაკლისის შემთხვევები შეიძლება დადგინდეს ორგანული კანონით. მსჯელობა ახლა სწორედ ამ ორგანულ კანონზე არის და მიმდინარეობს არაერთი საკითხის შეთანხმება ამ თემის გარშემო. ნინო ზამბახიძესთან ერთად ვისაუბრებთ სწორედ ოთარ დანელიასთან, საქართველოს პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარესთან იმ ცვლილებებზე, რომელიც ორგანულ კანონში იგეგმება და განხორციელდა ერთის მხრივ. ნინო, მოგესალმები, მივესალმები შენ სტუმარს. თემა ძალიან საინტერესო და ამ სტუდიაში არაერთხელ გვისაუბრია მიწის გასხვისებასთან დაკავშირებულ მორატორიუმზე, საკონსტიტუციო ჩანაწერს და ასე შემდეგ. დღეს რა რეალობის წინაშე ვხვდებით და რა ხდება ამ მიმართულებით, რაზე იქნება საუბარი სტუმართან. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ კონსტიტუციაში ჩანაწერმა სწორედ არა მხოლოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეების, ესე ვთქვათ, მიწასთან წვდომა შეაფერხა, არამედ საქართველოს მოქალაქეებს შეუქმნა ეს პრობლემა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, განსაკუთრებით რეგიონში მცხოვრები ადამიანებს გაუჭირდათ უკვე ბანკიდან სესხის წამოღება, იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებოდა ჩვენმა მაყურებელმა იცის, რომ ჩვენი ბანკების უმეტესობა სწორედ უცხოური კაპიტალით არის შექმნილი, შესაბამისად, სოფლის მეურნეობა მათთვის მიმზიდველი აღარ გახდა და მათ გადაწყვეტეს, რომ მიწა როგორც ესე ვთქვათ, აქტივი იპოთეკაში აღარ ჩაედოთ. ერთადერთი გამოსავალი სწორედ ამისი ორგანული კანონია და ამ ორგანული კანონის ირგვლივ ძალიან ბევრი სწორი თუ არასწორი კომუნიკაცია მოხდა და სწორედ ამ საკითხზე მინდა რომ ბატონ ოთართან გადავიდე შეკითხვით, რომ უფრო მეტად ცხადვთყოთ რა ხდება, იმიტომ რომ სოციალურ ქსელს რო გადავხედე, ბატონო ოთარ, ძალიან ბევრი არასწორად გაგებული ინფორმაცია დაწყებული მემკვიდრეობით დამთავრებული უცხო ქვეყნის მოქალაქეზე მიწის გასხვისების და თქვათ იმ ღრმულის დატოვების, რაც შეიძლება რომ თქვათ მთავრობამ სათავისოდ შემდეგ გამოიყენოს. პირველ რიგში მინდა ესეთი შეკითხვა დაგისვათ, რას გულისხმობს ორგანული კანონი თავის მხრივ და როგორ მოახდენს ის საქართველოს მოქალაქეების დაცვას? დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მე კიდევ ერთხელ პრინციპების დონეზე ჩამოვაყალიბებ ძირითადად რას გულისხმობს ორგანული კანონი და შემდეგ უკვე გადავალ ძალიან კარგი კითხვა მათ შორის მემკვიდრეობასთან დაკავშირებით და არასწორად არის რა თქმა უნდა ახმული. პირველ რიგში ეს არის რომ იგრძალება ყოველგვარი გამონაკლისის გარეშე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკურ პირზე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების უფლება. ეს ერთი. იურიდიული პირების შემთხვევაში ჩვენი პროექტის თანახმად საქართველოს მოქალაქე, ქართული სუბიექტი ან მოქალაქეთა ჯგუფი უნდა იყოს დომინანტი პარტნიორი, ან უნდა ფლობდეს წილთა უმრავლესობას, ან უნდა იყოს გადაწყვეტილების მიმღები. ანუ 50%-ზე მეტ. კი ბატონო. შემდეგ იგივე მემკვიდრეობის თემა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, მე მინდა ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ რეალურად რამაც გამოიწვია, ესე ვთქვათ, ასთა სხვადასხვაობა, მათ შორის გახლდათ სათაური, რომელიც ესე ვთქვათ, ერთ-ერთმა მედია საშუალებამ დაადო ეს იყო, რომ უცხოელებზე მიწა გასხვისდება მემკვიდრეობით თუ რაღაც ამდაგვარი კონტექსტის მატარებელი, რეალურად რაზეა საუბარი? რეალურად საუბარია იმ ემიგრანტებზე, რომელიც არის საქართველოსთან წასული, ანუ ქართველებზეა საუბარი, რომელთაც ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია შეცვლილი აქვთ მოქალაქეობა, მაგრამ ისინი არიან ქართველები და ეს ხალხი ჩვენ საქართველოში უნდა დაავადოს მემკვიდრეობით, ანუ ანდერძით. და ძალიან მნიშვნელოვანია რომ თუ ვინმეს გონია რომ ამ ადამიანების უმრავლესობა წასულია იქ რაღაცა თავიანთი პირადი კეთილდღეობისთვის, ძალიან ბევრი ვიცი ჩვენ, რომლებიც ოჯახებს არჩენენ საქართველოში გადმორიცხული თანხებით. სწორედ ამ ადამიანებზეა საუბარი, რომ ის 1.5 მილიონი დაუზუსტებელი ინფორმაციით, მაგრამ მილიონზე მეტი როგორც მინიმუმ ემიგრანტი, რომელიც ქვეყნიდან არის წასული, დააუბრუნოთ საქართველოს, თუ ჩვენ მათ დასაბრუნებელი მიზეზები შევუმცირეთ, ეს ადამიანები უბრალოდ დაკარგავენ ქვეყნის მიმართ ინტერესს. გაჩნდება ნიჰილიზმი და მათთვის აღარ იქნება, ანუ ქართველებს დავკარგავთ, ხვდებით და 1.5 მილიონი დასაკარგი ქართველი მე მგონი არავის არ აყვავს. ერთი ქართველიც არ აყვავს, ერთი ქართველიც არ აყვავს. მე ამაში გეთანხმები და პირიქით ახლა მე უფრო მეტ კრიტიკას ვიდებ იმასთან მიმართებაში, რომ ძალიან ჩავკეტეთ ეს მიწის თემა, ძალიან ესე ვთქვათ უპირატეს პირობაში ჩავაყენეთ საქართველოს მოქალაქეები. შეიძლება ვიღაც ამას დისკრიმინაციულადაც უყურებს, მაგრამ მე მაქვს ამის ახსნა და არგუმენტაცია და ვფიქრობ, რომ ეს არის სწორი. მათ შორის მორატორიუმი, რომელზეც ვისაუბრეთ და რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობაში ვერ შევიდა ესე ვთქვათ შესაბამისი ინვესტიციები, მეც გახდით ამ მორატორიუმის ინიციატორი, ამიტომ რა თქმა უნდა მეც შევდივარ იმ გუნდში, რომელმაც აღნიშნული საკითხი დააყენა, მორატორიუმის დღესაც იგივეს გავაკეთებდი და გავიმეორებდი, უბრალოდ კონტექსტის ნაწილში მე მაშინაც მქონდა გარკვეული ესე ვთქვათ შენიშვნები, რომელიც ინვესტიციის ნაწილს, ანუ საბანკო დაფინანსებას უკავშირდებოდა და შეიძლებოდა ეს ასე გაკეთებულიყო, მაგრამ თავად მორატორიუმი პრინციპულ დონეზე
დონეზე იყოს საჭირო, იმიტომ რომ მოუწესრიგებელი იყო მიწის მართვის საკითხი. დღეს ფიქრობთ რომ მოწესრიგებულია ბატონო თარ რა თქმა უნდა არ ვფიქრობ რომ მოწესრიგებულია, უფრო მეტიც ჩვენ მე პირადად და ის ადამიანი რომლებიც ესე ვთქვათ ამ კანონის ფარგლებში მუშაობდით ძალიან დიდხანს, ვფიქრობთ რომ მიწას არ უნდა შევხედოთ როგორც მხოლოდ ეკონომიკურ აქტივს და ძალიან სწორი განმარტება იყო რაც ასევე ჩანაწერშია დაფიქსირებული კონსტიტუციაში, ეს არის ამოწურვადი რესურსი, ეს არის განსაკუთრებული რესურსი და ჩვენ შემთხვევაში ეს გაცილებით უფრო მეტია, ეს არის ჩვენი კულტურის ტრადიციის, ვიღაცა შეიძლება ეს პოპულისტურად მოეჩვენოს, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად გულწრფელი განმარტება, მათ შორის ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების საკითხი, მეზობლებს არ ირჩევენ მოგეხსენება და ამიტომ ჩვენ გვჭირდება სწორი მართვა პროცესებისა, რომელიც დემოგრაფიიდან გამომდინარე, სოფლის მეურნეობით დამთავრებული, იქნება სწორად და პრინციპების დონეზე გაწერილი. ასევე ჩვენ შემოდივართ უკვე სააგენტოს ფუნქციით, რომელიც უნდა აუცილებლად დაარსდეს ჩვენი შეთავაზებით მთავრობასთან, ვინაიდან მოსაწესრიგებელია, დღემდე არ არის მოწესრიგებული მიწის მართვის საკითხები და მიწის ბაზის განვითარება ამ კონკრეტული თემების მოწესრიგების გარეშე პრაქტიკულად წარმოუდგენელია. ჩვენ არ ვიცით რეალურად რა აქტივზე ვსაუბრობთ, ჩვენ არ გვაქვს მიწის ზუსტი ბალანსი, ჩვენ არ ვიცით რამდენი რა კატეგორიის მიწის ნაკვეთები აქვს დღეს საქართველოს და ამას ყველაფერს სჭირდება ესე ვთქვათ ნულიდან დაწყება. ჩვენ სასტარტო ნიშნული პრაქტიკულად არ აქვს ამ თემაში, გვაქვს მხოლოდ ოპერატიული ინფორმაცია. ამიტომ ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს მოქალაქეებს გაუჩინოთ სტიმული, ისინი ჩავაყენოთ პრივილეგირებულ მდგომარეობაში უცხო ქვეყნის მოქალაქეებთან მიმართებაში, რამდენადაც ცუდი მოსასმენი არ უნდა იყოს ეს დავუშვათ უცხოელებისთვის, მაგრამ ჩვენ პრიორიტეტს საქართველოს მოქალაქეებს ვანიჭებთ, თავისთავად ცხადია. მემკვიდრეობაზე მე ვფიქრობ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ადამიანებს, ქართველებს კიდევ ერთხელ ისინი არ არიან უცხოელები. განმარტოთ, რომ მემკვიდრეობაში გულისხმობთ ანდერც მშობლისგან დატოვებას. მემკვიდრეობაში გულისხმობ, რომ როდესაც მშობელი ცხოვრობს საქართველოში, მისი შვილი ქართველი წავიდა პირობითად გერმანიაში და მიიღო გერმანიის მოქალაქეობა, მას დაარჩეს უფლება, რომ საქართველოში დაბრუნდეს და დაეუფლოს მისი ოჯახის მიწის ნაკვეთს. როგორც მათი კეთილინებით, ასევე ანდერც. იმიტომ რომ ეს ადამიანი მიუხედავად მისი ტექნიკური მოქალაქეობისა, თუ ორმო მოქალაქეობა აქვს პრობლემა ისედაც არის, მიუხედავად მისი ტექნიკურად მოქალაქეობისა, ის არის ქართველი, ეთნიკურად ქართველი, სულით ხორცამდე ქართველი, ქართველების შვილი და ყავს ქართველი ოჯახი და ქართველი შვილები. ხო, ამიტომ ამ ადამიანებზეა საუბარი. არანაირი გამონაკლისი უცხო ქვეყნის მოქალაქესთან მიმართებაში არ არსებობს. ბატონო, მხოლოდ ამ ადამიანებზე. კი ბატონო, და რაც შეეხება ვთქვათ იურიდიულ პირებს, ესეც რო იყოს ნათელი. ამ შემთხვევაში საუბარია საკუთრებაში გადაცემაზე თუ გრძელვადიან იჯარაზე, იმიტომ რომ გრძელვადიან იჯარაზე პრინციპში იჯარას არ ვეხებით ჩვენ, იმიტომ რომ ეს დამოუკიდებელი შეუულია, ხო? რა თქმა უნდა, უფრო მეტიც ჩვენ ვთავაზობთ ფერმერებს ესეთ საკმაოდ კარგ აპრობირებულ პრაქტიკას, რომელსაც ძალიან ბევრი და მათ შორის დასავლეთ ევროპული ქვეყნების 80% პრაქტიკულად სარგებლობს, ვინაიდან იქ ძვირია მიწები თავისთავად ცხადია და ისედაც სწორი და კარგი პრაქტიკაა გრძელვადიანი იჯარები. ამ შემთხვევაში ჩვენ ფერმერებს თავაზობთ კიდევ უფრო საინტერესო მოდელს, როდესაც ვეუბნებით რომ თუ მას დაუშვათ ან სხვა პრიორიტეტები აქვს, ან სხვა საქმიანობითაა დაკავებული, ან ვერ ამუშავებს ამ მიწის ნაკვეთს, მას შეუძლია გრძელვადიანი იჯარით გასცეს, ვიზეც მას მოესურვება, აქ არანაირი შეზღუდვა არ აქვს და უფრო მეტიც ერთჯერადა დაიღოს მთელი თანხა. ანუ თუ პირობითად მე ვფლობ მიწის ნაკვეთს და მე ან ქალაქში ვცხოვრობ, ან იმ მომენტისთვის ჩემთვის არ არის ეს ძირითადი საქმიანობის სფერო, მე შემიძლია 10 წლით გავცე ეს იჯარით, 10 წლის მანძილზე რა შემოსავალიც უნდა მემოხო, ერთჯერადად მივიღო ერთიანად ეს შემოსავალი, რაც თითქმის გაყიდვის ტოლფასია შემოსავლის ნაწილში, მაგრამ მიწა ჩემი საკუთრება, ჩვეულებრივად და უბრალოდ 10 წლით ვიღაცა ამ მიწის სარგებლობს შემოსავალი. მაგრამ ამ ნაწილში მაშინ სასამართლო უნდა იყოს ძალიან გამართული, ხო? იმიტომ რომ თუ რაიმე სახის პრობლემა წარმოიქმნა, მე შემდეგ უკვე თუნდაც იგივე ეს უკვე კერძო დავის სახელმწიფოს ნაწილში როგორ არის? სახელმწიფოს ნაწილში მხოლოდ ვალდებულებებით. იჯარა იქნება მხოლოდ ვალდებულებებით სახელმწიფოს ნაწილში. ნასყიდობის ნაწილში თავისთავად ცხადია, ესე უბრუნდებით ამ წესებს, რომ უცხოეთის მოქალაქე ფიზიკური პირი ვერ აიღებს, ვერ გაიფორმებს და უფრო მეტიც მე ვერ წარმოვიდგენია ინვესტორი უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკური პირი, რომელსაც იურიდიული სტატუსიც კი არ აქვს, ხო? მე მგონი არ არის ეს მთლად სერიოზული. ამიტომ ამ მიმართულებაში ჩვენ საკმაოდ ყარად ვართ. ერთადერთი რაზეც მინდოდა ეხა განსაკუთრებულად ხაზი გამოსვა იყო მემკვიდრეობის თემა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ეხება მხოლოდ საქართველოს
ყოფილ მოქალაქეებს, ან საქართველოს მოქალაქეების შვილებს, ან ზოგადად ქართველებს, მოდით ასე ვთქვათ, ანუ ეს უცხოელებს არ ეხება არანაირად და ამ ადამიანებს, რომლებიც საქართველოსთან წავიდა, უნდა ჰქონდეთ სტიმული, რომ მათ თავიანთი ოჯახის, ესე ვთქვათ, მემკვიდრეობა იზიდავდეს და დავიბრუნოთ საქართველოში. აი, მხოლოდ ამ სეგმენტზეა რეალურად საუბარი და ვფიქრობ, რომ ეს საკითხი საერთოდ არ შეიძლება დავისაგანი იყოს რეალურად. და ბატონო, როდის ფიქრობთ, რომ ეს ორგანული კანონი საბოლოოდ გავა, იმიტომ რომ ამან რეალურად მართლა ძალიან შეაფერხა პროცესები უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე, ნუღავს საუბრობთ, ვიფსაუბროთ ჩვენზე, ჩემნაირ ადამიანებზე, ჩემ თანაგუნდელებზე, რომლებისთვის ბანკისთვის ჩვენ საერთოდ აღარ გავხდით მიმზიდველი და განსაკუთრებით იანვარში შესულმა კიდე ახალმა ცვლილებამ, რომ ბიზნესსაც ვეღარდებთ იპოთეკაში. კი ბატონო, გეთანხმებით, ისედაც სასოფლო სამეურნეო მიწა მიმზიდველი დიდად არასდროს არ იყო ხოლმე ბანკებისთვის. ეს სტიმული გააჩინა ჩვენი ხელისუფლების პირობებში იმ სასოფლო სამეურნეო დახმარებებმა, რომელიც დაიწყო სახელმწიფო, მათ შორისაა შეღავათიანი კრედიტი, იგივე ძალიან ხშირად ვახსენებთ, იყო ესე ვთქვათ, უფასო ხმის პროგრამა, რასაც ვეძახით ცირემიწიან ფერმერთა ხელშეწყობის პროექტი, რომელიც მართლა ძალიან მნიშვნელოვანი სტიმულატორი იყო და აი იქიდან დაიწყო სწორედ სოფლის მეურნეობის ესე ვთქვათ ბიძგი, ხო? და ბანკებისთვის 6-ჯერ, 7-ჯერ რიგ შემთხვევებში 10-ჯერაც კი გაიზარდა აგროვა დაფინანსების პორტფელი, შემოვიდა ძალიან ბევრი დონორი ორგანიზაცია და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით, იმიტომ რომ იყო სტიმული, დაინტერესება წამოვიდა დარგში, თუმცა რა თქმა უნდა მორატორიუმმა ეს პროცესი შეაფერხა, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ალბათ მიმდინარე თვის ბოლომდე პირველი საკომიტეტო მოსმენები დასრულდება და იმთავითვე სასწრაფოდ გავიტანთ უკვე ჩვენ სესიაზე, ჩვენ შეგვეძლო ინიციირების ნაწილში, მე გახლავართ მოგხსენებათ ავტორი და კომიტეტი ინიციატორი, ჩვენ შეგვეძლო დაჩქარებული პროცედურა მოგვეთხოვა, მაგრამ ამას არ ვაკეთებთ შეგნებულად, იმიტომ რომ გვინდა რომ იყოს საჯარო, იყოს გამჭვირვალე, დისკუსია იყოს მაქსიმალურად ფართო და რაც შეიძლება ღია იყოს დიალოგისთვის, ნებისმიერი მხარისთვის, ნებისმიერი პოზიციისთვის, იმიტომ რომ თითოეული მოქალაქის შეგრძნება და განცდა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ დაახლოებით ალბათ 1.5 მაქსიმუმ 2 თვის ინტერვალში ჩვენ საბოლოოდ უკვე უნდა დავასრულოთ და შევიდეს ზალაში. ასევე კონსულტაციები გვაქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, რათა დროულად ჩამოყალიბდეს ის სააგენტო, რომელმაც შემდეგ უნდა მართოს უკვე კონკრეტულად ეს პროცესები. სადაც იქნება უკვე გზამკვლევის დონეზე გაწერილი პროცედურები, მათ შორის როგორ ხდება ასე თქვა სხვადასხვა უწყებებთან კოორდინაცია, ვინაიდან შუამავალი რგოლი და ეგრეთ წოდებული ფასილიტატორი უნდა იყოს სწორედ ეს სააგენტო, რათა მინიმალური პრობლემები შეიქმნას და ის რაც დაგროვდა ამ დროის მანძილზე სწრაფად წავიდეს. იგივე იყო ეს ძირითადად ეხებოდა ბანკების რეგულაცია, სადაც ჩვენ ასევე შემოვიღეთ გარკვეული პირობები და მათ არ შეუძლიათ არაპროფილურად მართონ ეს აქტივები და შესაბამისად მათ ერთადერთ ინტერესს წარმოადგენს, რომ სწრაფად მოახდინონ ამ მიწის ნაკვეთების რეალიზება. გუშინაც ჰქონდა ჩვენ ბანკების ასოციაციის წარმომადგენლებთან შეხვედრა. ამიტომ საბოლოო ჯამში ეს ქმნის ყველა იმ ხელსაწყო გარემოს, რომ საქართველოს მოქალაქეებმა მიიღონ მეტი ინტერესი სოფლის მეურნეობაში საქმიანობისთვის, სახელმწიფომ უკვე უფრო მარტივად შეძლოს ჩართულობა ამ პროცესში. მაგალითისთვის მინდა მოვიყვანო ძალიან საინტერესო ესეთი შემთხვევა. ჩვენ, როდესაც ვაკეთებდით ცირემიწიან ფერმერთა ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მიწის დამუშავებას და თანადაფინანსების პროგრამებს, ძირითადად ეს იყო ოპერატიული ინფორმაციაზე დაყრდნობით. ანუ ეს რას ნიშნავს? არ არსებობდა საკადასტრო მონაცემები, არ არსებობდა საკუთრების ესე ვთქვათ დოკუმენტაცია და რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ ეს პროცესი დაიწყო. სწორედ ამან გამოიწვია, რომ რეალურად სოფლის წვიმებულის მოწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით ხდებოდა აღნიშნული პროექტების ინიციირება. აი ეს სწორედ იქნება უკვე ჩარჩოში მოქცეული. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია იმ თემასთან დაკავშირებით, რომ ფერმერთა რეესტრის პროცედურა დაიწყო უკვე სამინისტრო და ჩვენ თამდევად უკვე ამ პროექტის პარალელურად ვიწყებთ ესე ვთქვათ ფერმერული მეურნეობის შესახებ კანონზე მუშაობას, რომელიც ასევე ითვალისწინებს იმ პირობებს, რომ კონდეს ფერმერის სტატუსი, სახელმწიფოს კონდეს ძალიან კარგი და გამართული მოდელი, რომ შევეხიდოთ, გაწვივდა საწვავი, გაძვირდა ძალიან, მოგეხსენებათ. თუ სახელმწიფო რაღაცა ესე ვთქვათ ეტაპზე არ შეეხიდა მოსახლეობას, ძალიან რთული და ძალიან ძვირიჯდება უკვე დამუშავება და თავისთავად ცხადია, თუ საქართველოში ჩვენ მით უმეტეს ტურიზმი იზრდება, მოხმარება იზრდება, ექსპორტის პოტენციალი იზრდება და ასე შემდეგ, ჩვენთვის ძალიან სწორი მიხმარება არის ძალიან მნიშვნელოვანი ფერმერებისთვის, რომ მათ შეუმსუბუქოთ და ფერმერული მეურნეობა არ იყოს ტვირთი, არამედ იყოს ეს შეღავათი, იყოს ეკონომიკური მაჩვენებლების და უკუგების ძალიან კარგი დარგი, რომელიც იქნება ინტერესის საგანი ნებისმიერი ქართველისთვის.
დიდი მადლობა ბატონოთარ. ანა, ალბათ მხოლოდ იმედი უნდა დავიტოვოთ, რომ ეს კანონი დროზე ამოქმედება, შესაბამისად ის სტაგნაცია, რომელიც მორატორიუმიდან დღემდე სოფლის მეურნეობის ნაწილში იყო, ძალიან მალე აღმოიფრხება და ჩვენ ისევ შევძლებთ, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი სიტყვა ვთქვათ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. იმედი მაქვს და ამ პროცესს აუცილებლად მივადარებ თვალს, როგორი იქნება შესაბამისად ორგანულ კანონში ცვლილებები და რამდენად გავაის ბოლოში ინფორმით, როგორიც არის ვთქვათ ყველა მხარისათვის მისაღები და რა თქმა უნდა უკეთეს და უფრო მეტ შემოსავალზე ორიენტირებული. მადლობა ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ოთარ დანელიას, საქართველოს პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს მასპინძლობდა. ჩვენ ამით საქმიანი დილას ვასწრებთ ხვალდილის 8 საათამდე გემშვიდობებით და რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა უყუროთ საქმის კურსის ეთერებს ბექა ბაციკაძესთან ერთად. ბედნიერ დღეს გისურვებთ.